ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. კაი გამარჯობა ყველას 31 ოქტომბრის საქმიან დილასაც ვგოქავთ იმედია ყველანი პოზიტიურად ხართ განწყობილები საიმისოთ რომ ამ დღემაც საქმიანად და მაქსიმალური შემოსავლებით ჩაიაროს ჩვენთვის და ჩვენი ოჯახებისთვის ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ დავიწყოთ არის აღსრულდა 24 წლიანი პაუზის შემდეგ ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზაზე პირველი მატარებელი გადის თავის დროზე, სარკინიგზო ხაზი, ყარსი, გიუმრი, თბილისი, რომელიც 1900 წლის მიწურულს აშენდა, ერთადერთი პირდაპირი სარკინიგზო ხაზი გახდა თურქეთსა და საბჭოთა კავშირს შორის. სარკინიგზო მონაკვეთი ყარსი, გიუმრი კი მატარებლების მოძრაობისთვის დაიკეტა 1993 წლიდან, როცა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მთიანი ყარაბაღის კონფლიქტი მოხდა. განსაკუთრებულად მინდა გამოვყო ახალქალაქის როლი და ფუნქცია ეს მახარებს, რომელიც ფაქტიურად სატრანსპორტო კვანძის და ერთგვარი ცენტრის როლს შეასრულებს. დასავლეთს და აღმოსავლეთს შორის ცხადია სატრანსპორტო და ლოჯისტიკურ ცენტრზეა საუბარი. აი 2017 წლის შეჯამების დრო რომ მოვა დარწმუნებული ვარ რომ ეს დღე ამ წლის მნიშვნელოვან მიღწევებში საპატიო ადგილს დაიკავებს. მე ულოცავ ქვეყანას, ულოცავ თითოეულ ამ პროექტში ჩართულ სახელმწიფოს და ცხადია საქართველოს განსაკუთრებულად. მოდი არც ის დავივიწყოთ, ჩვენ საქმიანები ვართ და ყველანი განსაკუთრებულად თვალყურს ვადევნებთ ყველა დეტალს. ეს არის საუბარი დაახლოებით 840 კილომეტრზე სარკინიგზო მონაკვეთისა, რომელიც 2008 წლიდან შენდება. ძალიან ბევრი შემოფერხებელი ფაქტორი იყო, რის გამოც ვერ დასრულდა, თუმცა ოფიციალური მეპატრონეები ამ 829 კილომეტრიანი ზოლისა გახლავთ თურქეთის და აზერბაიჯანის რკინიგზაზე. მოკლედ პირველი მატარებელი, რომელიც დაიძრა, ხორბლით დატვირთული 32 კონტეინერისგან შედგებოდა 24 ოქტომბერს ყაზახეთის ქალაქიდან აღებული სტარტის ფინიში თურქეთის ქალაქი მერსინია. ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზის გახსნის ოფიციალური ცერემონია ბაქოში გაიმართა. თქვენ ახლა ზუსტად ამ ცერემონიის და უпростоრად კონტეინერების გადაზიდვის კადრებს ადევნებთ თვალყურს. ახლა კი სულ მალე გამოჩნდებიან უკვე ოფიციალური პირებიც, მათ შორის ცხადია პრემიერი კვირიკაშვილიც, რომელიც საქართველოს ოფიციალური წარმომადგენელი იყო ამ სიტყვაზე, წარმოადგენდა ქვეყანას. და ცერემონიალზე სიტყვით გამოსვლისას გიორგი კვირიკაშვილმა ცხადია პროექტის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, დღეს, როცა რეგიონი და მსოფლიო მრავალი გამოწვევის და საფრთხის წინაშე დგას, არ არის გასაკვირი, რომ ჩვენი ქვეყნების განვითარებაზე, მათ შორის ეკონომიკური და სავაჭრო კავშირების გამყარებასა და გაფართოებაზე, სტაბილურობაზე ორიენტირებული პროექტები გვჭირდება და ესეთი პროექტები ცხადია დიდ ყურადღებას იმსახურებს. ჩვენი ქვეყნების გეოსტრატეგიული მდებარეობა გვაძლევს უნიკალურ შესაძლებლობას ვიყოთ ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი ხიდი. ამიტომაც დარწმუნებული ვარ, ახალი სარკინიგზო ხაზი მნიშვნელოვნად შესვლის არსებულ ეკონომიკურ რეალობას და განვითარების სრულად ახალ პირობებს შექმნის არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ მის მიღმა. პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა სარკინიგზო ხაზს ევრაზიის ხიდი უწოდა და პრინციპში ძნელია მას ამაში არ დაეთანხმო. ნამდვილად კარგი შესაძლებლობაა ქვეყნების ეკონომიკების და მოქალაქეების დაკავშირებისთვის. ახალი სარკინიგზო ხაზის ამოქმედებას მოყვება თამდევი ინფრასტრუქტურის განვითარება. აქ მილიარდობით დოლარის ინვესტირებაზეა საუბარი ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და საქართველოშიც საუბარია შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნისთვის. გამარტივდება ახალი ბაზრების ათვისება და ხელი შეეწყობა ტურიზმისა და გადამამუშავებელი სექტორების განვითარება. შეიქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები, რაც ჩვენი რეგიონის მდგრადი ეკონომიკური განვითარებისა და წინსვლის საწინდარი გახლავთ.
საერთაშორისო გადაზიდვების სტიმულირებისა და სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების კუთხით ჩვენი ქვეყანა დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, არსებულის მოდერნიზებას და მის ეფექტიან მუშაობას. პრემიერ-მინისტრს არც იმის აღნიშვნა დავიწყებია, რომ რკინიგზის მშენებლობასა და მოდერნიზებასთან ერთად საქართველოს საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე მუშაობს და ხორციელდება ინვესტიციები საგზაო ინფრასტრუქტურაში, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს მონაკვეთზე სატრანზიტო კორიდორების 4-ზოლიანი მაგისტრალის მშენებლობას. ცხადია ამ თემებზე სხვა დროს გავაგრძელოთ მსჯელობა და ვიდრე პრემიერი დელეგაციასთან ერთად ბაქოში გახლავთ და აზერბაიჯანისა და თურქეთის პრეზიდენტებთან, ასევე ყაზახეთისა და უზბეკეთის პრემიერ-მინისტრებთან ერთად სამგზავრო მატარებელს ათვალიერებდა, რომელიც ბაქო სტამბულის მიმართულებით ივლისს პარლამენტი სხვათა შორის გიორგი კვირიკაშვილის მიერვე გამოცემულ დადგენილებას განიხილავს. მოკლედ, საჯარო სამსახურის შესახებ კანონში შესატანილი ცვლილებები, რომლის მიხედვითაც სრულად იცვლება დანამატებისა და პრემიების გაცემის წესი, საჯარო მოხელეები კლასების მიხედვით დაიყოფიან, სასკოლო კლასებზე არ არის საუბარი. კლასობრივად არა, კლასების მიხედვით, პირველი კლასი, მეორე კლასი და ასე შემდეგ. დაახლოებით ისე როგორც სკოლაშია. კანონპროექტი ამ დადგენილებით განსაზღვრულ 12 კლასის შესაბამისად ითვალისწინებს ყოველთვიური დანამატების გაცემას. ყველაზე მაღალი მე-12 კლასის საჯარო მოხელეები ყოველთვიურად ხელფასის 15%-ის ოდენობის დანამატებს მიიღებენ. მოხელების რანგი და მათთან მიმაგრებული ყოველთვიური დანამატები კი პირველი კლასიდან მე-10 კლასის ჩათვლით რეფერენტები და 1-დან 10%-ის ჩათვლით შესაბამისად ზრდის მიხედვით მიიღებენ დანამატს. ანუ პირველი კლასის 1% არის 1% დანამატისა, მეორე 2%-ის დანამატს და მოკლედ აი ესე შემდეგ იზრდება. დღეს საქმის კურსში ძალიან დეტალურად ნახავთ ამ ყველაფრის ახსნა განმარტებას. მე-11 კლასის რეფერენტი, ანუ პირველი კლასის სახელმწიფო მრჩეველი რანგირებით 12%-იან დანამატს მიიღებს. მე-12 კლასის წარმომადგენელს ასევე განეკუთვნება ნამდვილი სახელმწიფო მრჩეველი, რომლის დანამატით შემობატონო 15% გახლავთ. ამავე კანონპროექტით პრემიები უქმდება და მას ახალი მექანიზმი ჯილდო ანაცვლებს. აი ჯილდოს მოცულობა არის წელიწადში გასაცემი ხელფასის 10%-ზე, აი მაღალი არ უნდა იყოს, ანუ ზღვარი არის გასაცემი ხელფასის 10%. ასევე იცვლება დანამატის გაცემის წესი, ესეც საკლასო ურთიერთობასთან არის კავშირში. საკლასო დანამატთან ერთად გარკვეული სახეცვლილებებით ნარჩუნდება დანამატების გაცემის არსებული სისტემა. ეს კი პრინციპში ნიშნავს, რომ მოხელეები აიღებენ ორი ტიპის დანამატს. პირველი მათ კლასთან იქნება მიბმული, მეორე კი მათ დამსახურებასთან, მაგალითად ზეგანაკვეთური სამუშაო. ან თუ დამრიგებელი ეტყვის, რომ შენ ღირსი ხარ და უნდა აიღო. ანუ მიმდინარე წლის სექტემბერში, ანუ თავარი ამ ყველაფერში გახლავთ ჩემო ბატონო ის, რომ ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა ფორმით მაინც მოგვარდეს ეს ყველაფერი, მოგვარდეს საიმისოთ, რომ ეს აღარ იყოს მუდმივი საჯილდაო ქვა, დამსახურებულმა ჩინოვნიკებმა მიიღონ რეალურად ის ანაზღაურება, რაც მათ ეკუთვნით, მე ვადასტურებ, რომ განვეკუთვნები მათ კატეგორიას, ვინც თვლის, რომ სახელმწიფო სტრუქტურებში უნდა იყოს კონკურენტული, მეცაც გეტყვით, მაღალი ხელფასები, რადგან ძალიან ბევრი ღირსეული სახელმწიფო მოხელე მუშაობს და მეტიც სახელმწიფო სტრუქტურები უნდა იყვნენ კონკურენტული კერძო სექტორთან შედარებით, რათა არ მოხდეს ელემენტარულად ქვეყნისთვის ფასეული კადრების გადმოდინება, რომელსაც ნამდვილად ვერ შეაჩერებ მხოლოდ კარიერისტული სურვილებით, მოტივაციით, ამ პატრიოტიზმით. ამას ყველაფერს ყვება სჭირდება და შესაბამისად მაღალი ანაზღაურება. ცხადია დამსახურებით. თუ ეს 12 კლასი თუ ნებისმიერი სხვა სისტემა მოიტანს იმას, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაირკვევა და არ იქნება აურზაური დანამატების პრემიების თუ აწუყო ჯილდოების ირგვლივ, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით. რაც ცხადია, ამ თემას გავშლით ბექაბაციკაზესთან ერთად საქმის კურსში. მანამდე კი მიმდინარე წლის სექტემბერში, წინა წლის სექტემბერთან შედარებით, საქართველოს ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა. 2017 წლის მესამე კვარტალში ზრდამ 4.4% შეადგინა, ხოლო პირველი 3 კვარტლის ჯამური ზრდა 4.7%-ია. წინა კვირაში მოგეხსენეთ, მაგრამ რეპეტიციო ეს მატერ სტუდიო რუმ, ასე მასწავლდა ჩემი პირველი მასწავლებელი მედიაში და ის ზოგადადაც ბუმბერაძე ვაჟაბერიძე.
მოკლედ, შემცირებულია დოლარიზაციაც 57.4% გახსენეთ. ვერ ვიტყვი რომ დრამატულად, მაგრამ ექსპორტი იზრდება. იზრდება იმპორტიც, თუმცა ბალანსი საკმარისია რომ ვთქვათ, BOP მცირედით, ანუ ჩვენი თავარი თავის ტკივილი, ინფლაციასთან ერთად არის საგადამხდელო ბალანსი, მაგრამ მაინც უმჯობესდება. ვიმეორებ, ექსპორტი იზრდება, მას მიყვება იმპორტი, თუმცა ინვესტიციები არ არის იმ მოცულობით, იმპორტის ეზრდა ან მოლოდინები ბაზარზე დააბალანსოს. ლარს ეგრეთ წოდებული მაკრო მხარდაჭერა არ აკლია. არც ერთი პარამეტრი, თუმცა მე მაინც გონია რომ მას ჭირს მთავარი და ეს არის საბაზრო ეკონომიკისთვის აბსოლუტურად ბუნებრივი. ეს გახლავთ მოლოდინები და რაც თავარია, მოლოდინების მართვა, რომელიც არც მიმდინარეობს და დიდად ვერც შესაბამის ავტორიტეტს იხილავთ, ამ ხედავთ, რომელსაც ბაზარი და მისი ძირითადი მოთამაშეები კვერს დაუკრავდნენ, დაუჯერებდნენ და გაყვებოდნენ. მეზობელი თურქული ლირის სერიოზული გაუფასურების ფონზე ფაქტია, ლარის მიყვება ქუჩილირას, თუმცა რატომ უჩნდება განცდა ბაზარს და მოთამაშეებს ლარის მუდმივ სეზონურ გაუფასურებაზე, ეს ალბათ დასაფიქრებელიც არის. ვინ მართავს ამ მოლოდინებს და მართავს თუ არა საერთოდ? ხომ არ გადაწყვიტა ბიზნესმა, რომ ის არის მეტად განსაზღვრელი თამაშის წესებისა, ვიდრე რეგულატორები, კანონმდებლები ან აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. ფაქტია, ამგვარი უმოქმედობა ან გნებავთ ავტორიტეტის არარსებობა, ან თუნდაც გვიანი ჩარევა პროცესებს ლოგიკურ მიმართულებებში დააბრუნებს. სხვა მხრივ კი მუდმივი საუბარი, რომ მაკროსიტუაცია მხოლოდ ლარის სასარგებლოდ არის, გარე ფაქტორი, რაც ლირას ეხება და მის გაუფასურებას, ეს მხოლოდ გააძლიერებს სპეკულაციურ ეჭვებს, გააძლიერებს სპეკულაციას. ლარს მეტად ვოლატილურს გახდის და შედეგი იქნება კვლავ ინტერვენციები, კვლავ სავალუტო რესურსის და რეზერვების ხარჯვა, რომელიც 130 მილიონი დოლარის ნამატით ამოვიღეთ წელს, ანუ ეროვნულმა ბანკმა. სპეკულაციები კი ჩვენ საზოგადოებას ისედაც არ აკლია. აი, რაც აკლია, ეს არის განათლება და ინფორმაცია და ჭარბადაც. ამიტომ სწორი კომუნიკაცია არის გამოსავალი, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს ყოველდღე იჯდე ეთერში და განმარტებები აკეთო. ეს არც სწორია და მით უმეტეს არც გონივრული. მაგრამ აი ოქროს შუალედის დაჭერა ალბათ ყველგან უნდა შეგვეძლოს, მათ შორის ამაშიც. ამას კი ცოდნა სჭირდება. კომუნიკაციის უნარები და მოლოდინების მართვა, რომელიც ცალკე საგანი და ხელოვნებაა. მისი ნაწილი სახელმძღვანელოებშია, ნაწილი რუტინული კრეატივით უნდა მოდიოდეს, აი კრეატივის და კომუნიკაციების ნაკლებობაზე კი ჩვენში ბევრს საუბრობენ და აქ ახალი და დასამატებელი არაფერი მაქვს. ეს კიდევ ერთი და უმთავრესი გამოწვევაა, რომელიც უნდა დაიძლიოს. ვის ფასად არ ვიცი, თუმცა ვიცი და ვიცით ყველა. ლარი ამასობაში გარბის. და მაინც მოკლე კომენტარები მოვისმინოთ ფინანსთა მინისტრის მოადგილისგან. გიორგი კაკაურიძე ლარის კურსის მდგომარეობას მოლოდინებით ხსნის. აქაც დაემთხვა ჩვენი მოსაზრებები. ბიზნეს მედია საქართველოს კითხვას რამ განაპირობა ნეგატიური მოლოდინების შექმნას, ფინანსთა მინისტრის მოადგილე აი ესე პასუხობს. გავაანალიზეთ ბოლო პერიოდში რა მოთხოვნები იყო ლარზე, მსხვილი მოთხოვნა და კომპანიების მიერ დიდი მოცულობით მოთხოვნები სხვადასხვა ვალუტის ყიდვაზე არ ყოფილა, შესაბამისად მეტწილად ჩვენი დღევანდელი მონაცემებით ლარის კურსის მოკლებადიანი გაუფასურება უკავშირდება მოლოდინების არსებობას, რაც მოლოდინები შექმნილია სამწუხაროდ ქვეყანაში, რომ წლის ბოლოს ლარი უნდა გაუფასურდეს და რეალურად ჩვენ ვეროდებით, რომ ეს არის უფრო მაღალი ნიშნული ვიდრე წონასწორული კურსი უნდა იყოს ლარის და შესაბამისად უნდა დასტაბილურდეს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ირწმუნება, რომ გაცვლით კურსზე ბიუჯეტს არანაირი გავლენა აქვს. მოვისმინოთ გიორგი კაკაურიძის შემდეგი კომენტარი. შეეხება უშუალოდ სახაზინო ოპერაციის გავლენას, ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვიმჯეროთ რა ეფექტი ქონდა საერთოდ ამას ეკონომიკაზე და ფულის მასაზე. ჩვენ ოქტომბრის 25-ის მდგომარეობით, წინა კვირის ბოლოს მდგომარეობით, დაახლოებით 150 მილიონზე მეტი შემცირებული ქონდა სახაზინო ოპერაციით, უფრო მეტი ქონდა ბიუჯეტს ეკონომიკიდან ამოღებული, ვიდრე გასული იყო ბიუჯეტში, შესაბამისად ფულის მასაზე გავლენა იყო ანუ ეს ნიშნავს, რომ ბიუჯეტს ფულის მასაზე და შესაბამისად არც გასვლით კურსზე გავლენა არ ქონდა. ილეს არაფერი უთქვამს ინტერვენციების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით. ცხადია, ეს ეროვნული ბანკის გადასაწყვეტია. გუშინდელი დღე
პრინციპში ისე დასრულდა, რომ სეფს და სავალუტო დანაზრდები გასაყიდად კვლავ არ გამოუტანია. მოდი ახლა ასეთი რამ ვქნათ, რომ ჩვენ ნახოთ დღევანდელი დღის საქმიანი დილის ანონსი, ვატყობ, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გველისინ და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით ახალი ამბებით. 11 ოქტომბერს საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ჯეისონ გრეგორი საერთაშორისო საგანმანათლებლო კომპანია პერსონის ბიზნესისა და განვითარების დირექტორი. მაგდა მაღრაძე 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი. ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე გალდენ ტაგარტიდან. გიორგი არსოშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი. ლაშა გზირიშვილი საქართველოს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი. სალომე მოისწრაფიშვილი გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი. მარიამ ადამიანსტუმარი, ბატო ასათაშვილი, ტურისტული კომპანია ჰელისკი ჯორჯიას დამფუძნებელი და ტურიზმის ექსპერტი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. სექტემბერში ახალ რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 0.4%-ით გაიზარდა და 4067 ერთეული შეადგინა. თბილისის მომავალი მერის შეხვედრის დეტალები EBRD-ის წარმომადგენელთან ბრუნო ბალვანერასთან რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებში. ბალვანერამ კახა კალაძესთან კონკრეტული პროექტები და სამომავლო თანამშრომლობის საკითხები განიხილა. სკოლამდელ დაწესებულებებში განათლების ხარისხის ასამაღლებლად მთავრობამ შესაბამისი სტანდარტები დაამტკიცა, ვნახოთ. და ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი ჩაგვიშლის ყველაფერს იმ სიახლეებს, რასთანაც გვაქვს რეალურად დღეს საქმე. ანა, რა სიტყვი პროლოგთან დაკავშირებით, ვიდრე ჩვენი გუნდი ხლა ამას ყველაფერს ოპერატიულად დაჭრის და ლართან დაკავშირებით მიაკერებს ყველაფერს ჩვენ სოციალურ ქსელში. რა სიტყვი პროლოგი შედგა? მე მგონი შედგა ესე როგორც ყოველთვის. დილამშვიდობის და წარმატებულ დღეს გისურვებ. დილამშვიდობის გიორგი, წარმატებულ დღეს გისურვებ შენს და ყველა ჩვენს ტელემაყურებელს, რომლისთვისაც ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი უკვე მომზადებული გვაქვს და სულ რამდენიმე წამში მათთვის საინტერესო ამბები და რა თქმა უნდა საქმიანი ინფორმაციები. სექტემბერში ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 4.1%-ით არის გაზრდილი და 4067 ერთეულს შეადგენს. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებული დაღეგეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვამ 5.887.000 ლარი შეადგინა. ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას კი გამოყენებული დაღეგეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის ზრდა წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით იყო 17.7%-ით გაზრდილი. სექტემბერში ექსპორტმა 257.9 მილიონი დოლარი, ხოლო იმპორტმა 684.8 მილიონი დოლარი შეადგინა. თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვებული თბილისის მერობის კანდიდატი კახა კალაძე ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის დირექტორ სამხრეთ კავკასიაში, მოლდოვასა და ბელორუსში ბრუნო ბალვანერას შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმა, თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ნარჩენების მართვის და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის საკითხები განეხილეს. როგორც კახა კალაძემ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ თქვა, ის მაქსიმალურად გამოიყენებს გარდამავალ პერიოდს იმისთვის, რომ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან ნაყოფიერი შეხვედრები განაგრძოს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის რეგიონული დირექტორის განცხადებით კი თბილისის მერობის გამარჯვებულ კანდიდატთან კონკრეტული პროექტების და სამომავლო თანამშრომლობის საკითხების განხილვა შედგა. საუბარი ჰქონდა თუ რა მიმართულებით შეუძლიათ დახმარება და დაფინანსება. გამოიყო რამოდენიმე მიმართულება, ეს არის მეტროს რეაბილიტაცია, როგორც მეტროს სადგურების და ვაგონების, ასევე თვითონ კომუნიკაციების შიგნით, ასევე ქალაქის LED განათებებზე გადაყვანა, ასევე ძალიან აინტერესებთ და ჩართულები იქნებიან საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლების პროექტში. კონკრეტულად მე ახლა გამიჭირდება საუბარი უახლოეს მომავალში კონკრეტულ
კონკრეტულ პროექტების სახით მოგახსენებთ თუ რომელ პროექტს დააფინანსებს EBRD, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებიც მიიღებენ მონაწილეობას, ასევე ჩართული იქნება ფინანსთა სამინისტროც, ნახოთ რამდენად შესაძლებელი იქნება ცენტრალური ბიუჯეტიდან უფრო მეტი თანხების წამოღება, რომ უფრო მეტი საინტერესო პროექტი იქნას განხორციელებული. შეჯიბრი ძალიან საინტერესო და დაბრკოლებებით სავსე იყო. კონკურენცია იგრძნობოდა. სიმართლე რომ გითხრათ, მე ჩემი თავით კმაყოფილი არ ვარ. ბოლო დისციპლინის შესრულება გამიჭირდა, თუმცა საერთო ჯამში მაინც კარგი იყო. სახელმწიფოს ინიციატივით და დონორი ორგანიზაციების დახმარებით ილტოს ხეობაში წყალსაცავის მშენებლობა დაიწყება. საპროექტო სამუშაოებისათვის 9 მილიონზე მეტი ლარი უკვე გამოყოფილია, რომელზეც ტენდერი უახლოეს პერიოდში გამოცხადდება. მომდევნო ეტაპი კი გარემოზე ზემოქმედების შეფასების და ტექნიკურ-ეკონომიკური გეგმის საფუძველზე პროექტის შედგენაა. წყალსაცავი, რომლის სიმაღლეც 118 მეტრია, ფართობი კი დაახლოებით 200 ჰექტარი, ახმეტის მუნიციპალიტეტში სოფელ ჭართალაში აშენდება. TBC ბანკის პროგრამა სტარტაპერი კომპანია ჯეოსელის პარტნიორი ოფიციალურად კიდევ ერთ ეტაპზე ხდება და დამწყები ბიზნესებისათვის სპეციალურ პროდუქტს ჯეოსელის სტარტაპერისთვის ქმნის. სტარტაპერის და ჯეოსელის ერთობლივი შეთავაზებით დამწყებ ბიზნესებს შესაძლებლობა აქვთ აერჩიონ მათზე მორგებული 2 პაკეტიდან ერთ-ერთი, რაც სასაუბრო დროზე SMS-ებსა და ინტერნეტზე შეღავათიანი ტარიფებით სარგებლობას გულისხმობს. ჯეოსელის სტარტაპერისათვის შეთავაზებით სარგებლობა კი ნებისმიერ კომპანიას შეუძლია, რომელიც რეგისტრირებულია არაუმეტეს 2 წლისა. პაკეტებით სარგებლობა შეთავაზების მიღებიდან 2 წლის განმავლობაში ხდება შესაძლებელი. სტარტაპერებზე ასევე ვრცელდება ჯეოსელის სპეციალური ტარიფიც, რაც კომპანიის შიგნით ულიმიტო ზარებს SMS-ებს მოიცავს და თვეში მხოლოდ 2 ლარად. სკოლამდელ დაწესებულებებში განათლების ხარისხის ასამაღლებლად მთავრობამ შესაბამისი სტანდარტები დაამტკიცა. სტანდარტები ერთი მხრივ ბაღის აღზრდელ პედაგოგთა კვალიფიკაციის ამაღლებას უზრუნველყოფს და მეორე მხრივ სასკოლო ასაკის ბავშვებს სკოლისათვის აუცილებელი უნარების შეძენაში დაეხმარება. ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების, მათ შორის სასკოლო მზაობის საგანმანათლებლო სახელმწიფო სტანდარტებით განსაზღვრულია 0-დან 2 წლამდე ბავშვის ადრეული განვითარების, 2-დან 3 წლამდე და 4-დან 5 წლამდე ბავშვების საგანმანათლებლო და განვითარების სტანდარტები. დოკუმენტი ასევე განსაზღვრავს სკოლამდელი დაწესებულების გარემოსა და სააღზრდელო და საგანმანათლებლო პროცესის ხარისხის მახასიათებლებსაც. რაც შეეხება აღზრდელ პედაგოგთა პროფესიულ სტანდარტებს, ამ ახალი მიდგომით დადგინდა თუ რა ცოდნას, უნარჩვევებს, ღირებულებებს და დამოკიდებულებებს უნდა ფლობდნენ პედაგოგები ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულებებში სააღზრდელო პედაგოგიური საქმიანობის დაგეგმვის, წარმართვის და შეფასებისთვის. სამართლებრივი ფორმის მიუხედავად კი სტანდარტი ყველა აღმზრდელ პედაგოგისათვის სავალდებულო იქნება. ქართველ სტუდენტს, რომელმაც NASA-ს მიერ გამოცხადებულ კონკურსში გაიმარჯვა, ხელისუფლებამ კოლუმბიის უნივერსიტეტში სწავლის დაფინანსება გაუგრძელა. ეს ინფორმაცია უკვე დაზუსტებული და სრულიად უტყუარია. საუბარია 22 წლის გიორგი მჭედრიშვილზე, რომლის მიერ შემუშავებულმა მომავლის თვითმფრინავის მოდელმა NASA-ს მიერ გამოცხადებულ კონკურსში გამარჯვება მოახერხა. განათლების საერთაშორისო ცენტრში ამბობენ, რომ გადაწყვეტილება უკვე საბოლოოდ არის მიღებული და ამ ეტაპზე დეტალების დაზუსტება მიმდინარეობს. მათივე ინფორმაციით სწავლის დაფინანსებაზე დადებითი გადაწყვეტილების მიღების შესახებ მჭედრიშვილს ინფორმაცია უკვე მიაწოდეს. აუქციონჯის საინფორმაციო კუთხე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის სერვის ცენტრშიც განთავსდა. შესაბამისად, დაინტერესებულ პირებს უკვე საშუალება აქვთ ადგილზე გაეცნონ სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სერვისებს, დარეგისტრირდნენ ელექტრონული აუქციონების ვებგვერდზე, მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია სახელმწიფო და კერძო კომპანიების უძრავ-მოძრავი ქონების რეალიზების შესახებ და მიიღონ ასევე კონსულტაცია კუთვნილი ქონების აუქციონის და ინტერნეტ მაღაზიის მეშვეობით გასხვისებასთან დაკავშირებით. პირველ ეტაპზე სერვისის მიღება შესაძლებელია თბილისში, რამდენიმე რაიონში, ასევე სერვის ცენტრებში, მათ შორის გულუას ქუჩაზე. რუსთავის მერიის ადმინისტრაციული შენობა კი მზის ენერგიით მომარაგდება. მზის პანელების დამონტაჟება მერიის შენობაზე უახლოეს პერიოდში დაიწყება. თავად მერიაში მიიჩნევენ, რომ განახლებადი ენერგიით ელექტროენერგიის ხარჯის მნიშვნელოვნად შემცირება შეძლებენ. პროექტი კი ევროკავშირის მერების შეთანხმების სადემონსტრაციო პროექტების პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. ამ პროექტის ფარგლებში ენერგოეფექტური რამდენიმე პროექტია ჯამში განხორციელებული და საერთო ღირებულება 800.000 ევროს უდრის.
დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარი ხელბარგის ახალი პოლიტიკის შესახებ აკეთებს განაცხადს, რომელიც ამიერიდან ყველა მომხმარებელს საშუალებას მისცემს ერთი ერთეული დიდი ზომის ხელბარგით დამატებითი მოსაკრებლის გარეშე იმოგზაურონ. მენეჯმენტის ინფორმაციით მგზავრები ბილეთების შეძენის შემდეგ უფლებამოსილები არიან, თან ჰქონდეთ ერთი ერთეული ხელბარგი, რომლის მაქსიმალური ზომაც შესაბამისად სტანდარტულია 55 სანტიმეტრის სიმაღლის ჩემოდანი და წონაც არ აღემატება 10 კილოგრამს. ამასთან მომხმარებლებს საშუალება აქვთ, რომ აეროპორტში უსაფრთხოების შემოწმების შემდეგ აეროპორტის duty free ზონაში და აქ მაღაზიებში შეძენილი პროდუქცია თვითმფრინავის ბორტზე აიტანონ. რუსეთის ფედერალური ანტიმონოპოლიური სააგენტო Yandex Taxis და Uber-ის შესაძლო გაერთიანებაზე გადაწყვეტილებას უკვე რამდენიმე კვირაში მიიღებს. სააგენტოს მხრიდან ამ ეტაპზე ბაზრის კვლევის ბოლო ეტაპი მიმდინარეობს. ქვეყნის ანტიმონოპოლიური სააგენტოს უფროსი კი მიიჩნევს, რომ გარიგება რუსეთის ბაზარზე მონოპოლიას არ გამოიწვევს. თუმცა სააგენტო გამოსცემს ბრძანებას, რომელიც შეეხება ფასებს, მომსახურებას, ქსევის წესებს და კანონთან შესაბამისობას. ორი კომპანიის გარიგების დახურვა წლის ბოლოს არის მოსალოდნელი. ამასთან რუსული მედია იტყობინება, რომ ანტიმონოპოლიური სამსახური ორი კომპანიის გაერთიანებას პოზიტიურად აფასებს. აი ეს ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი იყო, წინ კი სავალუტო მიმოხილვა გველოდება, მიუხედავად პროლოგისა, უკვე დრო არის, რომ მე მგონი კონკრეტულ რიცხვებსაც დავუკვირდეთ. ლაი რომ ვერ გვახარებს ამაზე პროლოგში დეტალურად ვისაუბრე, საკმარისადაც ამჯერად მშრალ რიცხვებს და ციფრებსაც მივყვეთ. $1 ფასი 2 ლარი და 57 თეთრია, უფრო ზუსტად 58-ზე მგვალდება იდეაში ფასი. ევრო 3 ლარს გადასდა, 3 ლარი და 1 თეთრია, მცირედმა გაუფასურება მაქვს. სურათ დიდად ვერ შეცვალა. 68 თეთრზე არის ასული თურქული ლირის ფასი დოლართან მიმართებაში და ფუნტის ღირებულება კი 3 ლარი და 40 თეთრია. დოლარი ყველა ვალუტასთან მიმართებაში მსოფლიოში აგრძელებს გამყარებას. დაუნდობლადაც. საქართველოში დღეს გადამხდელთა საწარმოთა ბრუნვა სექტემბერში გაიზარდა. მცირედით გაზრდილია ახალ დარეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობაც. საქსტატი აქვეყნებს მონაცემებს, რომლის მიხედვითაც 2017 წლის სექტემბერში დამატებითი ღირებულების გადამხდელთა ბრუნვამ 5 მილიარდ 887 მილიონ ლარს მიაღწია. ეს არის თითქმის 18%-იანი, უფრო ზუსტად თუ გაინტერესებთ 17.7%-იანი ნამატი გასული წლის სექტემბერთან შედარებით. იგივე ოფიციალური სტატისტიკით საანგარიშო პერიოდში ქვეყანაში, როგორც მოგახსენეთ პროლოგში, 4000-ზე მეტი საწარმო დარეგისტრირდა, რაც შეიძლება ნაკლებად დიდი, მაგრამ მაინც და არის 0.4% 2016 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებლებთან დაკავშირებით. და ეს იმის ფონზე, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ინტენსიური თოვის გამო ცხეთა სტეფანწმინდის მემაპატიეთ ლარსის საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთზე მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოგზაურობა დროებით აკრძალულია. მოდი უფრო დეტალურად გავიგოთ ახლა ამინდის პროგნოზი, რომელსაც ცხადია ანა ლაპიაშვილი წარმოგვიდგენს, მაგრამ კობი გუდაურის მონაკვეთი რო იკეტება, მე ვიცი ეს უკვე რა გზავნილია მოთხილამურეებისთვის, ასე რომ სულ ცოტას და ამინდის პროგნოზი საქმიანი დილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ზამთრის ტურისტულ სეზონზე დღევანდელ ეთერში კიდევ ბევრს ვისაუბრებთ. მარიამ ადამია ძალიან საინტერესო სტუმარს, ძალიან საინტერესო თემაზე უმასპინძლებს მომდევნო უკვე გადაცემის შემდეგ ნაწილებში. თუმცა დრო არის რომ გადავხედოთ ამინდის პროგნოზსაც კონკრეტულად რა გველოდება მათ, ვისაც ჯერჯერობით სასწრაფო და არ გვცალია. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების სამხრეთიდან გადმონაცვლებული შედარებით თბილი ჰაერის
მასებთან ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით უღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი წვიმა. მაღალმთაში თოვლ-ჭყაპიც ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. სოხუმში მაგალითად იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება, ბათუმშიც წვიმა მოსალოდნელი და 14 გრადუსი, ქობულეთშიც იწვიმებს და 13 გრადუსი დაფიქსირდება, იწვიმებს ქუთაისშიც და აქ 14 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში წვიმასთან ერთად 13 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთში 12 გრადუსს, ონში 8 გრადუსს და აქაც წვიმა მოსალოდნელი, გორში 11 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ცხინვალში კი 10 გრადუსია მაქსიმუმ დღევანდელ დღეს წინასწარი პროგნოზით და რა თქმა უნდა წვიმა. მარნეულში მცირე წვიმა, ასევე მოსალოდნელი და 14 გრადუსი, რუსთავში ასევე მცირე წვიმა ნავარაუდები და 14 გრადუსი, ახალციხეში 11 გრადუსი იქნება, ბორჯომში 12 გრადუსი და ბაკურიანში 5 გრადუსი. თუმცა აი ბაკურიანში უკვე თოვლ-ჭყაპია მოსალოდნელი ყველა წინა შემთხვევისგან განსხვავებით, სადაც იწვიმებს. ახალქალაქშიც წვიმა ნავარაუდები და 4 გრადუსი და სტეფანწმინდაში აბა ისე როგორ თოვლ-ჭყაპი იქნება და 4 გრადუსი. თელავში უმეტესად უნალექოთ ჩაევის დღე და 12 გრადუსი იქნება. აი რაც შეეხება დედაქალაქს, უღრუბლიანობა დრო გამოშვებით მოიმატებს თბილისში, შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც, გაძლიერდება ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა უკვე 14 გრადუსი იქნება. ჯიუტად არ იშლევატყობ ფოთთან მიმართებაში და დაიჯები. ჩემგან არა. მოგადგებიან ჩემ ფოთელები მე ნახე. გამოაცხად ეს ფოთი მithქოს მე. თორე იმეილებით აღარ შემოიფარგლებიან და გზავნილებით Facebook-ზე. მადლობა ყველას. აგორებს სამართლებრივ საკითხებს. ნუ რაც არის. მადლობა ანას და სანამ სარეკლამო პაუზაზე გავალთ, მოკლე სტატისტიკა, გიждდებით ციფრებზე და რიცხვებზე დილის 8 საათზე. სხვათა შორის ქართულ სატელევიზიო სივრცეში რეკლამების შესახებ. ტელევიზიური სარეკლამო ჭრები რამდენად პირდაპირ პროპორციულად ასახავს ამ მონაცემებს რთული სათქმელია, მაგრამ IPM კვლევების მედია მონიტორინგის დეპარტამენტის ინფორმაციით, მოკლედ 2017 წლის მეორე კვარტალში ტელევიზიით სულ გავიდა, აბა რამდენი? 220,624 სარეკლამო რგოლი. აქედან ყველაზე მეტი წილი მოდის უალკოჰოლო სასმელების კატეგორიაზე. და ასევე ლიდერ ხუთეულში ხვდება სეზონურად აქტიური სხვადასხვა კატეგორიები, როგორიც არის სამშენებლო, ჰიგიენა, მედიკამენტები, ტკბილეული და ასე შემდეგ. ახლა პრინციპში ეკრანზე ზუსტად აი იმ გრაფიკასაც ხედავთ, რომელიც სარეკლამო რგოლების თემატურად ტელევიზიით გასული რეკლამების რაოდენობას სარეკლამო სექტორების ცილების მიხედვით წარმოადგენს. და აქვე მეორე გრაფიკა, აი ზუსტად ეს არის 2017 წლის მეორე კვარტალში ტელევიზიით გასული რეკლამების, ასე ვთქვათ, ინვესტიციის სარეკლამო სექტორების ცილები. ფანტასტიკური პალიტრაა. მე მგონი საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია იყო და დამკვეთებისთვის მომოტივირებული საიმისოთ, რომ მეტი რეკლამა TV პირველს ეს ჩვენ გვახარებს ხოლმე. ვიზრუნოთ ჩვენ შემოსავლებზე, როგორც TV პირველი იზრუნებს სულ რამდენიმე წუთის განმავლობაში, ვიდრე უკვე ჩვენს შემდეგ ბლოკს შევბერავთ, მით უმეტეს სტუმრები უკვე საქმიანი დილის კულისებში ირევიან. კიდევ ერთხელ წარმატებული დღე და სულ რამდენიმე წუთში კვლავ ერთად ვართ TV პირველზე. ორასზე მეტი მონაწილე საქართველოსდან და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის პროექტის პროფესიული განათლება ეკონომიკის განვითარებისთვის ფარგლებში დღეს პრინციპში სულ რამდენიმე საათში პროფესიული განათლების მეორე ყოველწლიური საერთაშორისო კონფერენცია, ანუ პროფესიები მომავლისთვის დაიწყება. ამ კონფერენციაზე დაგეგმილია ისეთი თემების განხილვა, როგორიც არის პროფესიული განათლების როლი და საქმეების ხელშეწყობაში, პროფესიული განათლების პოლიტიკა, კერძო სექტორის დამსაქმებლების მონაწილეობის გაზრდა, პროფესიული განათლებისა და ბიზნესის განვითარების ხელშეწყობისთვის და ასე შემდეგ. ჩვენ შევეცდებით, რომ წინასწარ ეს ასე შემდეგ კიდევ უფრო ცვლად გავშალოთ საქმიანი დილის სტუდიაში და რა თქმა უნდა სტუმრებთან ერთად. ჯეისონ გრეგორი საერთაშორისო საგანმანათლებლო კომპანია პერსონის ბიზნესისა და განვითარების დირექტორი და მაგდა მაღრაძე 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობენ საქმიანი დილაში. მოგესალმებით, სასიამოვნოა თქვენთვის მასპინძლობა. არა, ჩვენ თერჯმენი გვეყოლება ირმა მაჯიდიძე, რომელსაც მადლობა წინასწარ დახმარებისთვის. დახმარებისთვის, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო საუბარი, რომელიც ახლა შედგება მაგდასთან და ჯეისონთან, ზუსტად იმის წინაპირობა არის, რომ ირმამ ჩვეულად მაღალკვალიფიციურად თარგმნოს.
Magda, tell us a bit more about the status. თუ შეიძლება სტატუსის შესახებ ამ პროგრამის უფრო ცლად ვისაუბროთ, ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი მასპინძლობა და მოგვახსენეთ თუ შეიძლება რა ეტაპზე იმყოფება ეს პროგრამა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. ჩვენ გვყავს ძალიან ძვირფასი სტუმარი ამ ორდღიანი კონფერენციის განმავლობაში და ეს 2 დღის კონფერენცია მიძღვნილი გახლავთ პროფესიული განათლების თემაზე და როგორც მოგეხსენებათ 2013 წელს 1000 წლეულის გამოწვევის ფონდი, რომელიც დაფინანსებული გახლავთ შეერთებული შტატების 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მიერ ჩაატარა კვლევა, რათა დაფიქსირებულიყო რა ძირითადი შეზღუდვები არსებობს საქართველოს ეკონომიკური ზრდისთვის და მიმდინარე გამოკვლევის თანახმად მთავარი გამოწვევა გახლავთ ადამიანური კაპიტალის ნაკლებობა, პროფესიონალების ნაკლებობა, უმეტესწილად სამეცნიერო საინჟინრო სფეროებში ჩვენ გვყავს იურისტები და სხვა სახის სპეციალისტები, მაგრამ სხვა სფეროებს რაც შეეხება, აქ უკვე ნაკლებობა კვლევების თანახმად 90% დამსაქმებლებისა საქართველოში არ ენდობოდა პროფესიულ განათლების მიმწოდებლებს. ეს არის მიმდინარე სტატუსი, არა, ეს არის 2013 წლის მონაცემები. ასე რომ 1000 წლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს გადაწყვეტა ყურადღება გაემახვილებინა თავის აქტივობებზე, როგორც გახლავთ იმიზნით, რომ აღმოეფხვრა ეს გამოწვევა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ, ეს იყო ინდუსტრიაზე დაფუძნებული უნარჩვევები, რომელსაც ჩვენ ვამბობთ პროფესიული განათლება ეკონომიკური განვითარებისთვის. ამ პროექტი დაიწყო 3 მიმართულებით, ერთ-ერთი მთავარი გახლავთ, რომ დაფინანსებულიყო პროფესიული განათლების პროვაიდერები და ბიზნესები, რათა ეთანამშრომლად ერთმანეთთან და წამოეწყოთ ახალი პროფესიული განათლების პროგრამები, რომლებიც გახლავთ ჩამოყალიბებული შრომის ბაზრის მოთხოვნების შესაბამისად. ასე რომ დღეს ჩვენ წარმოვადგენთ დაახლოებით 40-მდე ახალ პროგრამას, რომელიც დაიწყო 12 მილიონი დოლარის გრანტის მეშვეობით შეერთებული შტატების მთავრობისგან და საინტერესო გახლავთ ის, რომ საჯარო და კერძო სექტორმა ჩამოაყალიბა 7.6 მილიონი დოლარის ოდენობაზე შევჯერდით და მთელი ეს თანხა დაიხარჯება პროფესიული განათლების მიმართულებით. ასე რომ საქართველოს მოსახლეობა შეუძლია ნახონ მაღალკვალიფიციური პროფესიული კადრები საქართველოში. ასევე თქვენ საუბრობთ არა 14-ზე, არამედ 45 ასეთი პროგრამა. საინტერესოა ფრიად და ეს ყველა მოიცავს განათლებას, ხომ? დიახ, ეს გახლავთ პროფესიული განათლების პროგრამა. ყველა მათგან ეს არის საინჟინრო, მეცნიერება, ტექნოლოგია, სოფლის მეურნეობა და ტურიზმი. ვინაიდან ეს გახლავთ მთავარი სექტორები, სადაც ჩვენ გავიმცით ნაკლებობას ადამიანური კაპიტალისა და აქ ყავს ყველაზე მეტი მოთხოვნა სამუშახელის. დღეს 7 საათამდე შევატყობინებთ სტუდენტებს და მშობლებს, ასევე გვექნება შესაძლებლობა, რომ ბილტმორის გამოფენა გვექნება ბილტმორში და მათ შეუძლიათ ამ პროგრამების შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ. ვინ არის ეს სტუმრები და რამდენად აქტიური გახლავთ ამ მიმართულებით კერძო სექტორი? მე არ ვსაუბრობ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებზე, კვლევებზე. მე მსურს უბრალოდ ახალი კვლევა, უფრო ბოლო დროის კვლევა თუ მოგვაწვით ინფორმაციას და ამ კვლევაზე დაფუძნებით ამჟამად ბიზნესი რამდენად აქტიური გახლავთ. როგორც უკვე მოგახსენეთ, როცა ჩვენ გამოკითხვა ჩავატარეთ ბიზნესზე 2013 წელს, მას თითქმის არანაირი კავშირი არ ჰქონდა პროფესიული განათლების პროვაიდერებთან, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ხედავთ, რომ 80 მილიონამდე იქნა ინვესტირებული ბიზნესების მიერ პროფესიულ განათლებაში და ყველა ეს 45 პროგრამას გააჩნია ბიზნეს პარტნიორები, 45 პროგრამა ჩვენ დავიწყეთ შტატების მთავრობის დაფინანსების მიერ, როგორც ქართულ, ასევე შტატების პარტნიორებთან. გაბატონო მაგდა, მოგვახსენეთ ბიზნეს ინვესტიციებზე პროფესიულ განათლების მიმართულებით. არის ეს რაღაც მოიაზრება თუ არა რაღაც სპეციალური სკოლები, საგანმანათლებლო ცენტრები, ჩვენ ხედავთ რაღაც კორპორაციებს. თუ ეს არის უბრალოდ კარგი მთავრობა
მთავრობა მთავრობების დონეზე და ისინი დამოუკიდებლად ახორციელებენ ყველაფერს. განსხვავება რაც 2013 წლის შორის არის ის, რომ 70% ბიზნესებისა იყენებდა საკუთარ ცენტრებს, რათა გადაეძადებინა სამუშახელი. ეს არის შიდა ცენტრი ბიზნესებში და შემდეგ ზოგიერთი მათგანი გადაწყვეტილებას იღებდა, რომ თანამშრომლად პროფესიული განათლების პროვაიდერებთან იქნებოდა ეს ინსტიტუტები და მათ შეეძლოთ ბიზნესებს მათთვის ეთხოვათ, რომ თავიანთი მუშახელი ეს გადამზადება მომხდარიყო ამ უნივერსიტეტებში. ჩვენ შევცვალეთ ეს მიდგომა, ეს 45 პროგრამა შემუშავებული გახავთ პროფესიონალების მიერ და არა ბიზნესების მიერ, თუმცა ბიზნესები აძლევენ მათ ერთგვარ მოთხოვნას, რა უნარჩვევები სჭირდებათ მათ თავიანთ კონკრეტულ პროფესიებში. მაგალითად, სოფლის მეურნეობაში რა უნარჩვევებია საჭირო, მაგალითად, თევზჭერაში ფერმერებს რა სჭირდებათ, მაგალითად, პეტროლიუმს რა სჭირდება, როგორ უნდა იყოს მათი კადრები. დასაქმების მაჩვენებელი კვლავ დაბალია, დაუსაქმებლობა კვლავ რჩება პრობლემა და სწორედ ამიტომ ჩვენი მიზანია, რომ რაღაც ნაპრალი იქნას აღმოფხრილი და მივცეთ კურსდამთავრებულებს ისეთი განათლება, რაც მოემსახურება აი ამ ნაპრალის ამოვსებას. სანამ ვიტყოდით პერსონის შესახებ, ბატონ ჯეისონ გრეგორს რა როლი გააჩნია ამ მიმართულებით და შემდეგ გადავალ უკვე პირდაპირ უშუალო კითხვებზე ბატონ ჯეისონთან. ყველა გრანტი, რომელიც დაფინანსებული გახავთ, რომელიც გამოყენებული გახავთ, აქ არის ბიზნესი და საერთაშორისო პარტნიორები უზრუნველყოფენ, რომ ეს იქნება მაღალი ხარისხის პროფესიული განათლება. დიახ, 1000 წევრის გამოწვევის კორპორაცია უზრუნველყოფს საქართველოს მთავრობასთან ერთად. ჩვენ 2014 წელს შევიმუშავეთ გრანტების ოპერაციის სახელმძღვანელო, თუ როგორ უნდა განხორციელდეს ინვესტიციები. პერსენი გახავთ პარტნიორი უმეტესობა პროგრამისა, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ დღესდღეობით და პერსენი გახავთ ერთ-ერთი უდიდესი ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს პროფესიულ განათლებაში. და ეს მართლა ჩვენთვის დიდი პატივი გახლავთ, რომ ასეთი კარგი პარტნიორი გყავდეს და სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მიგვეძღვნა ეს კონფერენცია იმ თემაზე, რომელიც ეხება მომავლების უნარჩვევს. ასე რომ დღეს ვისაუბრებთ, როგორ უნდა ავირჩიოთ პროფესია, რა უნარჩვევები არის საჭირო 2030 წლამდე და სწორედ ამიტომ ჩატარდა კვლევა და ბატონი ჯეისონი მოგახსენებთ. ბატონო ჯეისონ, გთხოვთ მოგვახსენეთ ბოლო ინფორმაცია. პერსონი ჩვენ გვჯერა, რომ საუბარი, რომელიც ეხება სამომავლო უნარჩვევებს, ეს არის პროფესიული განათლების მიმართულებით, ეს ეხება პიროვნებებს და შეგვიძლია, რომ ცოდნა, რომელსაც ჩვენ ამ ადამიანებს მივაწვდით, მათ შემოსავლებზე მოგვიანებით აისახოს. სწორედ ამიტომ ჩვენ მათ ვასწავლით, რა ტექნოლოგიები უნდა იყოს გამოყენებული, რა აქტივობები უნდა განახორციელონ, რომ წარმატებულად იპოვონ მან სამუშაო ადგილები. ეს არის ზოგადი სურათის შესახებ წარმოდგენა მოგვაწოდა იმ კვლევამ, რომელიც განვახორციელეთ. ეს არის გლობალური ტენდენციები, ეს არის ფაქტები, სამომავლო უნარჩვევები, ჩვენ შევხედეთ გარემოს კუთხეს, შევხედეთ დემოგრაფიულ ცვლილებებს, ვინაიდან ზოგიერთი ქვეყანა განიცდის დემოგრაფიულ ცვლილებებს და სწორედ ამიტომ შემდეგ იცვლება სამუშაო ადგილებზე მოთხოვნა. სწორედ ამიტომ 10 გლობალური ტენდენცია აღმოვაჩინეთ, მათ შორის ტექნოლოგიის კუთხით, თუ რა უნარჩვევები არის საჭირო სამომავლოდ სამუშაო ადგილების შენარჩუნებისთვის. აქ არის რაღაც ათასობით თანამდებობის ადგილი და როგორ შეიძლება ადამიანებმა მოიპოვონ ეს სამუშაო ადგილები. როგორც გაბატონმა მაგდამ აღნიშნა, პერსონი გახლავთ ძალიან გამოცდილი პროფესიულ განათლებაში და თუ შეიძლება რომ შეადაროთ საქართველოს მდგომარეობა სხვა ქვეყნებს. რაღაც კონკრეტულ შემთხვევას ხო ვარ გაგვიზიარებდი. ყველა ქვეყანა დგას აი ამ გამოწვევების წინაშე, როგორც გახავთ ტექნიკური პროფესიული განათლება, ვინაიდან რაღაც ინდუსტრიაში გარკვეული ცვლილებები ძალიან სწრაფად ხორციელდება და გარკვეულწილად განათლებაშიც ასევე და რაღაც ფეხის აწყობა არ ხდება ხოლმე
საწრაფოდ დროულად, სწორედ ამიტომ არსებობს დინამიური საგამანათლებლო სისტემა და ჩვენ ვცდილობთ რომ ფეხი ავუწყოთ ცვლილებებს. რა როლი გააჩნია კერძო სექტორს? მოგეხსენებათ რომ საქართველოს უნიკალური მდგომარეობა ქვეყანა გახლავთ, როცა ჩვენ საუბრობთ ამაზე ხმამაღლად, რაღაც მედია ამბობს ხოლმე რომ ბიზნესი უნდა იყოს უფრო აქტიური, რაღაც პოზიტიური გავლენა უნდა მოახდინოს პროფესიულ განათლებაზე, ვინაიდან მას ექნება საუკეთესო რეპუტაცია. მე არ ვიტყოდი რომ ჩვენ ამას ვაიგნორებთ და რეაგირების გარეშე ვტოვებთ, მაგრამ როცა პიროვნება რომელიც მოდის საზღვარგარეთ ჩამოდის, მაგალითად ესე დიდი კომპანია როგორც არის პერსონი, თქვენი მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ანუ 8 მილიონი გახლავთ ის მოცულობა, რომელმაც უკვე რა მოცულობის თანხაც უკვე კერძო სექტორმა მოახდინა მისი ინვესტირება. რა უნდა გაკეთდეს კიდევ? ასევე ინვესტიცია დროის ლასთან ერთად უნდა გაიზარდოს განსაკუთრებით პროფესიულ განათლებაში. ჩვენ გვჭირდება რომ ხელი შევუწყოთ დამსაქმებელთა ჩართულობას, როგორც აღნიშნა ქალბატონმა მაგდა 90% მუშაობენ განათლების სფეროში, თუმცა პროფესიულ განათლებაზე არ არის იმდენად დიდი აქცენტი, სწორედ ამიტომ ჩვენ გვჭირდება საუკეთესო კვალიფიკაცია 1000 წლების გამოწვევების ფონდს ამ მიმართულებით ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, რომ მას შეუძლია თავისი წვლილი შეიტანოს პროფესიული განათლების ზრდაში, სხვადასხვა პროგრამების განხორციელებით, რომელიც უზრუნველყოფს სხვადასხვა უნარჩვევების შეთვისებას. ეს არის რაღაც კომპიუტერული პროგრამების უნარჩვევები, რაღაც კომპეტენტური უნარჩვევები, ასევე პიროვნული უნარჩვევები. როგორც ქალბატონმა მაგდამ აღნიშნა, როცა ბიზნესები უბრალოდ საუბრობენ გამუდმებით დეფიციტზე, რაღაც ნაკლებობაზე, ისინი უბრალოდ საუბრობენ, მაგრამ საქმე ნაკლებად კეთდება. ჩემთვის პირადად, როგორც წარმოვადგენ საქმიან დილას ჩემი პირადი გამოცდილებიდან შემიძლია აღვნიშნო, რომ მათ მეტი უნდა გააკეთონ, არა მხოლოდ საკუთარი თავისთვის, უფრო ფართო ზოგად ჭრილში უნდა იფიქრონ. იქნება ეს 1000 წლების გამოწვევების ფონდთან ერთად თანამშრომლობით, მთავრობასთან ერთად თანამშრომლობით, მათ უფრო მეტი უნდა აკეთონ. ეს კითხვა თქვენს გეხებათ, ქალბატონო მაგდა, თუმცა ჯერ ჯეისონს ვკითხავ, სხვა ქვეყნებში როგორ ხდება პროფესიული განათლების კუთხით ბიზნესების როლი როგორია. მე შემიძლია აღვნიშნო, რომ ეს გახლავთ პასუხისმგებლობა ყველა მონაწილე მხარის პროფესიული განათლებაში, იქნება ეს მთავრობა თუ ბიზნესები, მათ ახლობ ჭიდრო თანამშრომლობა უნდა გააჩნდეთ, დამსაქმებლებმა ძალიან დიდი წვლილი უნდა შეიტანონ, ასევე საგამანათლებლო ინსტიტუტებიც უნდა გამოეხმაურონ თანამშრომლობა, სწორედ ამიტომ ყველა თამაშობს მნიშვნელოვან როლს. ქალბატონო მაგდა გთხოვთ, ფრიად საინტერესო კითხვა მოდელი გრანტებისა, რომელიც ჩვენ გავეცით, აი ამგვარად იქნა ჩამოყალიბებული, ვინაიდან ჩვენ გვსურდა, რომ გვეპოვნა ადგილი ბიზნესებისთვის, რომ შემოჭრილი იყვნენ ამ რგოლში. ჩვენ ამ მიზნით ჩვენ განვავითარეთ, რომ ნაწილი ფონდისა იქნებოდა დაფინანსებული შეერთებულების მიერ და აქ იყო მოთხოვნა ბიზნესებისთვის, რომ მათ თავინთი მხრიდანაც ჩაედოთ ფონდები და თანხა. თუ ბიზნესი ჩადებდა ამ მიმართულებაში თავის მხრივ თანხას, ისინი უფრო მოტივირებული იქნებოდნენ, ვინაიდან ყურადღებას გაამახვილებდნენ იმ საჭიროებებზე და მოთხოვნებზე, რაც აუცილებელია დღესდღეობით. სწორედ ამიტომ ბიზნეს პარტნიორები იყვნენ იმდენად ჩართულები, რადგან მათი პირადი თანხები იყო ამ მიმართულებაში ჩადებული და მათ მონაწილეობა მიიღეს აგრეთ წოდებული კურიკულუმის ცხრილის შემუშავებაში. ისინი იყვნენ ჩართული პროგრამის ყველა დონეზე. ისინი ამ 12 მილიონიდან, რომელიც შტატებმა დააფინანსა, ჩვენ 4 მილიონი იყო ჩადებული ინვესტიცია ტრეინინგის სიმულაციებში, პილოტებისთვის, წყალგაყვანილობის შემკეთებლისთვის. ანუ დღევანდლამდე უკვე არანაირი დეტალური ინფორმაცია არ გაქვთ საქართველოს ბიზნესზე, თუ კი მათ სურთ, რომ მოახდინონ ინვესტიცია, მათ სურთ, რომ თუ კი იყვნენ ნაწილი, მათ შეუძლიათ საუკეთესო კადრები ყავდეთ. ლოგიკურია,
რომ ისინი უნდა ჩაერთვნენ, ვინაიდან ეს არის პლატფორმა სადღაც 45 პროგრამისა. და ეს უკვე არსებობს, მართლაც 100-ია მართლა? სურს აღნიშნო და ხაზი მსურს გავუსვა, რომ ეს გახლავთ ძალიან კარგი მოდელი საჯარო და კერძო სექტორის თანამშრომლობისა. ამასთან საქართველოს მთავრობა ჩადო მოთხოვნა, რომ გაევითარებინა საჯარო კერძო პარტნიორობის სამოქმედო გეგმა, რომელიც გასულ წელს განხორციელდა და მთავრობა ამ ეტაპზე მუშაობს, რომ შეიმუშაოს სტრატეგია, ასე რომ სამომავლოდ 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის გარდა ჩვენ შევძლებთ, რომ შევიმუშავოთ იგივე მოდელი, სადაც კერძო და საჯარო სექტორი ჩადებენ თანხებს და ის იქნება უფრო ფოკუსირებული კერძო სექტორის მოთხოვნების სასაკმაყოფილებლად, რათა უზრუნველყოთ, რომ ქართველებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ისწავლონ საქართველოში, მიიღონ კარგი განათლება, ასევე დასაქმება და მაღალი ანაზღაურება. ყველა ეს პროგრამა, რომელიც ამ ეტაპზე ვითარდება ჩვენი ფონდების მიერ, უნდა დაეხმაროს საქართველოს მოსახლეობას, რომ მათ გაზარდონ შემოსავლები და ხელფასები. და ბოლო პუნქტი ისე აღნიშნოთ მსურს, თქვენ აღნიშნეთ, რომ პროფესიული განათლება არ არის პოპულარული და დღემდე არ ყოფილა. სხვადასხვა დაინტერესებული პირები ჩართულობის მეშვეობით უფრო და უფრო პოპულარული ხდება და დღეს ჩვენ დავასრულებთ საღამოს კონფერენციას გალას დაჯილდოების ცერემონიალით. პირველად ჩვენ დავაჯილდოვებთ ბიზნეს პარტნიორებს, პროფესიული განათლების პროვაიდერებს და მას გააჩნიათ საუკეთესო პროგრამები, ასევე სტუდენტებს პროფესიული განათლებისა და პედაგოგებს და მთელი არსი ამ დაჯილდოებისა, რომელიც ჩვენ წელს წამოვიწყეთ, გახლავთ ის, რომ დავეხმაროთ, რომ გაუმჯობესდეს ბრენდირება და ასევე იმიჯი პროფესიული განათლებისა. საგანმანათლებლო კომპანია Pearson-ის წარმომადგენელი, იგი გახლავთ ბიზნესისა და ამ კომპანიის ბიზნესისა და განვითარების დირექტორი. მადლობელი ვარ მაგდა მაღრაძის 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი. მხოლოდ გაგიმეორებთ იმას, რაც დარწმუნებული ვარ, კარგად გაიგეთ, რომ დღეს ბილტმორში 4 საათის შემდეგ, ეს არის ის უნიკალური 4 საათის შემდეგ, რომ ეს ნაწილი იქნება სრულად საჯარო და ყველას დაინტერესებულს ცხადია გაქვთ საშუალება დაესწროთ და ეზიაროთ პროფესიული განათლების აი ამ სრულად ახალ გამოწვევებს, რომელიც უკვე გამოწვევები აღარ იქნება. ყველაფერი იდება მაგიდაზე კონკრეტული პროექტების და განვითარების სახით. წარმატებები ყველას, გავიდეთ რეკლამაზე, სულ მალე დაგიბრუნდებით. საქართველოს ენერგოსექტორის დადგმული სიმძლავრე 2020 წლისათვის 13.8%-ით გაიზრდება, თუ მშენებლობის ეტაპზე მყოფი ყველა პროექტი დროულად დასრულდება. ეკონომიკის მინისტრის გამოხმაურება საქართველოში შტატების სავაჭრო პალატის პრეზიდენტის მაიკლ ქაუგლის საავტორო პუბლიკაციაზე. ახალი ტურისტული მარშრუტი 2018 წლისათვის მთლიან აჭარაში ტურისტებს ახალი მარშრუტი ჩიხური, ხიხანი, გოდერძი დახვდებათ. ბიზნესი ახლებით ვართ პირდაპირ ეთერში. საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე ბოლო დღეების განმავლობაში ლარის კურსის გაუფასურებას მოლოდინებით ხსნის, რადგან სხვა ზოგადი ფაქტორები, რომელიც კურსზე მოქმედებს დადებითია. მაგალითად, კაკაურიძე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მოიყვანა, რომელიც მეორე კვარტალში საკმაოდ დაბალი იყო და მთავრობა წელს 10%-ზე დაბლა ელოდება, რადგან ექსპორტსა და იმპორტს შორის სხვაობა მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული. ასევე გაზრდილია შემოსავლები ტურიზმიდან და ფულადი გზავნილებიდან. მინისტრის მოადგილის ინფორმაციით უცხოურ ვალუტაზე მსხვილი მოთხოვნებიც არ არის დაფიქსირებული. ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი და ამჟამად ოპოზიციონერი რომან გოცირიძე კი ამბობს, რომ ლარის გაუფასურებას ხელს ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ხაზინაზე არსებული თავისუფალი ნაშთების კომერციულ ბანკებში დეპოზიტებში განთავსება უშლის. გოცირიძეს კითხვები აქვს იმასთან დაკავშირებითაც, რომ თუ თავისუფალი ფული ჰქონდა მთავრობას, მაშინ შიდა ვალს რატომ იღებდა კომერციული ბანკებისგან.
500 მილიონზე მეტი აქვს მიცემული ივლისიდან დაწყებული დღემდე კომერციული ბანკებისათვის და ცინიკური არის ის, რომ წინა სამშაბათს ასევე აუქციონზე 50 მილიონი გასცა კომერციულ ბანკებზე ბიუჯეტის ფული. თითქოს და მისი ასე ვთქვათ მიზანი იყოს მხოლოდ ეკონომიკური ზრდა და ეკონომიკის სტიმულირება, როდესაც ლარის გაუფასურება ამ ეკონომიკური ზრდის შედეგს ჭამს, თხავს და არავითარი აზრი არ აქვს და თუ ზრდის ნაყოფი გაუნადგურა ფასების დამ და ლარის გაუფასურება. ამიტომ პირდაპირ მთავრობა არის დამნაშავე, რომ მისი საბიუჯეტო პოლიტიკა, მათ შორის ტრადიციული წლის ბოლოს ხარჯების გაწევა. რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკიც არის დამნაშავე იმაში, რომ მას არ უნდა გაეზოდა რეფინანსების წესრიგი ამ ზომით. დღეს არის 1.7 მილიარდი ლარი. საქართველოში შტატების სავაჭრო პალატის პრეზიდენტის მაიკლ ქაუგლის საავტორო პუბლიკაციაზეც კი, რომელიც The Hill-ში გამოქვეყნდა, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გამოეხმაურა. ნინო ჯავახაძე ამბობს, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკური რეფორმების და ბიზნეს გარემოს შეფასება ხდება არა მხოლოდ მთავრობის, არამედ დამოუკიდებელი მხარის მიერ და ეს განსაკუთრებით მისასალმებელია. სურს გამოეხმაუროთ ამერიკის სავაჭრო პალატის ხელმძღვანელის ბატონ მაიკლ ქოუგვილის სტატიას, მის ბლოგს, რომელიც გამოქვეყნდა ამერიკის ერთ-ერთ გამოცემაში. ამ სტატიაში ბატონი მაიკლი დადებითად აფასებს საქართველოში განხორციელებულ და მიმდინარე ეკონომიკურ რეფორმებს, ასევე ზოგადად ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ტენდენციებს. აღნიშნული მისასალმებელია, განსაკუთრებით როცა ეს შეფასება ხორციელდება დამოუკიდებელი ადამიანის მიერ, და არა მხოლოდ მთავრობის მიერ. ამერიკა ჩვენი სტრატეგიული სავაჭრო პარტნიორია, შესაბამისად ჩვენ გსურს ამერიკასთან სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და საქართველოს მთავრობა მუდმივ რეჟიმში თანმიმდევრულად მუშაობს იმ ღონისძიებების განხორციელებაზე, რომელმაც მომავალში ხელი უნდა შეუწყოს ამერიკასა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმება. 2018 წლისათვის მთიან აჭარაში ტურისტებს ახალი ტურისტული მარშრუტი ჩიხური ხიხანი გოდერძი დახვდება. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო მუშაობს ტურისტული მარშრუტის მარკირების პროექტზე, რომლის მიხედვითაც ჩირუხის მთიდან ხიხანის გავლით გოდერძის უღელტეხილზე საველოსიპედო, ჯიპ და საფეხმავლო მარშრუტების მარკირება მოხდება. ახალი მარშრუტის კვლევა 3 თვე მიმდინარეობს, უკვე შერჩეულია ძირითადი ტურისტული ბილიკით, დაწყებულია მუშაობა მარშრუტების პირველადი რუკების მომზადებაზეც. აჭარის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო სრულ მარკირებას მოახდენს ამ მარშრუტებისა, ასევე მინიშნებების და საინფორმაციო დაფების დამზადება და მონტაჟება მოხდება. მარშრუტების რუკების მომზადებასა და საოჯახო სასტუმრო სახლების შერჩევა კი 2018 წლისათვის იგეგმება. გენერალური აუდიტორი და ასევე აუდიტორის მოადგილე ეკატერინე ღაზაძე პოლიტიკური პარტიების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგის სამსახურის უფროსთან ერთად ზურაბ ბაზნაურაშვილთან ევროპის საბჭოს საქართველოს ოფისის ხელმძღვანელს შეხვდა. გაცნობიტი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურისა და ევროპის საბჭოს თანამშრომლობის საკითხები განიხილეს, მათ შორის პოლიტიკური ფინანსების გამჭვირვალობა და მონიტორინგის პროცესის გაუმჯობესების კუთხით ერთობლივი პროექტების განხორციელების შესაძლებლობები. ასევე შეხვედრაზე აღინიშნა არსებული წარმატებული თანამშრომლობის გაგრძელების მნიშვნელობა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურისთვის ევროპის საბჭოს მიერ გაწეული მხარდაჭერის როლი. საქართველოს ენერგოსექტორის დადგმული სიმძლავრე 2020 წლისათვის 13.8%-ით გაიზრდება, თუ მშენებლობის ეტაპზე მყოფი ყველა პროექტი დროულად დასრულდა. ეს აღნიშნულია გალტენ ტაგარტის საინფორმაციო ბიულეტენში. საინვესტიციო კომპანია თავის მხრივ აღნიშნავს, რომ ჯამურად 327.2 მეგავატი სიმძლავრის 35 ჰესი მშენებლობის ეტაპზეა და მათი დასრულება სწორედ 2020 წლის ბოლომდეა დაგეგმილი, რაც ქსელზე მიწოდებას გაზრდის. ასევე გაზის და ნავთობის კორპორაციის დაგეგმილია გარდაბანში მეორე კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგურის მშენებლობაც, რომელიც 2020 წლისათვის უნდა დასრულდეს და ძირითადად ქვეყანაში ზამთრის ენერგოდეფიციტის დაკმაყოფილებას მოხმარდება. ბრიტანულმა ლოუ-კოსტერმა გაკოტრებულ გერმანულ ავიაგადამზი და Air Berlin-თან ხელშეკრულება გააფორმა და მის მიხედვით EasyJet და Air Berlin ბიზნესის ნაწილის მფლობელი ხდება, რომელიც ტიგელის აეროპორტშია აკუმულირებული. პაკეტი მოიცავს 25 ერთეული A320-ის ლიზინგს და ასევე ტიგელის აეროპორტში აფრენა-დაფრენის ნებართვებს, რაც EasyJet-ს 40 მილიონ ევროს მოანდომებს. როგორც Deutsche Welle წერს, EasyJet Air Berlin-ის 1000-მდე პილოტს
პილოტს და ბორტგამცილებელს აიყვანს. შესაბამისად, EasyJet-ში ფიქრობენ, რომ ამ გზით ავიაკომპანია მოკლე დისტანციურ რეისებზე ბერლინის ავიაბაზრის ლიდერი გახდება. სწორედ ტეგელიდან განახორციელებს კომპანია რეისებს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ევროკავშირის წევრი სხვა ქვეყნების მიმართულებით. ის ბიზნესი ახლების მეორე ნაწილი იყო, წინ არანაკლებ საინტერესო თემა გეულდებათ და რა თქმა უნდა, გალტენ ტაგარტისგან ინფორმაციები. ანა, გელით ჩვენთან, მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებთ საუბარს. ბევრჯერ ვთქვით, თითქმის ყველა ჩვენს გადაცემებში, რომ სექტემბერში მთლიანი შიდა პროდუქტის და 5%-იანი იყო, 9 თვის მონაცემები კი 4.7%-ზე დაკორექტირდა. საქსტატის პარალელურად ეკონომიკის სამინისტრომ GDP მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის განმაპირობებელი წამყვანი დარგების ჩამონათვალიც გამოაქვეყნა. ესენია დამამუშავებელი მრეწველობა, მშენებლობა, ვაჭრობა, ელექტროენერგია, აირისა და წყლის წარმოება და განაწილება, ასევე სასტუმროები და რესტორნები. სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლის სექტემბერში დაფიქსირებული ეკონომიკური ზრდა მაინც მნიშვნელოვანწილად განაპირობა საგარეო ვაჭრობის გაუმჯობესებულმა მონაცემებმა, კერძოდ გაიზარდა პროდუქციის ექსპორტი აი შემდეგ სექტორებში. ეს არის ფეროშენადნობის ექსპორტი. აქ არის ზრდაზე საუბარი, რომელიც 200%-ს აჭარბებს, 2.7%. ღვინის ექსპორტი სეზონურია, ჩემო ბატონო და რთველს მონაგარი ჭირდება 90%-ით, ასევე სპირტიანი სასმელების ექსპორტი 51%-ით, მინერალური და მტკნარი წყლების ექსპორტი. ხა როგორ გამოვა მინერალური წყლები რო არ მიმაყოლოთ ღვინოს, თავის პირველ უნდა განეიტრალება, ასევე აზოტოვანი სასუქების ექსპორტი, აზოტი ამოქოქილია 159%-ით. ეს ყველაფერი და გაცილებით მეტი ჯობს უკვე გავიაროთ გალტენ ტაგარტის წარმომადგენელთან ერთად, თუ რაიმე მოგაკლდათ ამ საუბრიდან, გალტენ ტაგარტის ბიულეტენშია ყველაფერი, თითოეულ განახლებას აქვს, საჩვენს თითოეულ განახლებას გალტენ ტაგარტის ბიულეტენისას ახლავს ძალიან მარტივი მოცემულობა. ევა ბოჭორიშვილი არის საქმიანი დილის სტუდიაში და სწორედ მასთან ერთად ვიხილავთ ამ განახლებულ მონაცემებს და ნუ ცხადია არც დღევანდელი დღე იქნება გამონაკლისი. ევა, დილა მშვიდობის. მე გეტყვი, ვიცი რომ უყურებ ყველა ჩვენს ეთერს, მაგრამ მე გეტყვი ეს დღეები რამ დამღალა. დამღალა საუბარმა პოზიტივზე, რაც ძალიან მიყვარს განსაკუთრებით დილაობით, იმიტომ რომ მიყვარს ადამიანების პოზიტიურ ხასიათზე დაყენება. და მეორეს მხრივ გამოდის, რომ უნდა ვამტკიცო, რომ არ ვარ აკლემი. და ეს სიტუაცია გვაქვს შექმნილი ლართან დაკავშირებით. ვიცი, რომ ბევრის გამეორება მოგვიწევს ჩვენ საუბარში, ჩვენ ტრიოს საუბარში, მაგრამ რა ვუყოთ, რომ რეპეტიციო ეს mater studio რომ გამეორებას ცოდნის დედაა და ამაზეც მადლობა კიდევ ერთხელ გუმბერას კლასიკოსებს ვაჟაბერიძის სახით ეს რომ ასწავლა და მითხარი შენი შეფასება, ანუ მე პარამეტრი ვერ ვიპოვე მართლა. გულწრფელად ვამბობ მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომელიც მაფიქრებინებდა ერთ-ორ პარამეტრს ველი ფინანსთა სამინისტროდან უფრო ხარჯვის და იმის კუთხით, მაგრამ მართლა ვერ ვიპოვე პარამეტრი, რომელიც წინასწარ ინფორმაციით ჩამოხდა არ ქონდა. არა, შემოსავლების კუთხით რაც არის 200 მილიონზე არის საუბარი რევენიუს ნაწილში. ხარჯვითი ნაწილი უფრო მაინტერესებდა, მაგრამ მე ვერ ვიპოვე პარამეტრი, რომელიც რაიმე ზეგავლენას მოახდენს ლარზე. გარდა იმისა, რომ გადაგვდის უაზროდ ჩვევაში ეს ყველაფერი, სეზონურ ჩვევაში, რომ ამ დროს ლარი უნდა გაუფასურდეს. ამ მოუდინებს სამწუხაროდ არავინ არ მართავს. ჩვენ სტატისტიკას დაუბრუნდეთ და მე ამ ნარატივსაც გადავიდეთ. მეც გამეორდები, რომ რასაც უყურებთ ეკონომიკური მაჩვენებლები წლის დასაწყისიდან, ანუ სულ ყოველ გადაცემაში ამას აღნიშნავ, რომ გაუმჯობესებულია და ეს გაუმჯობესებული ტრენდი ნარჩუნდება თვიდან თვემდე. წინა კვირაში გამოქვეყნდა საბანკო სექტორის სტატისტიკა და აქაც გვაქვს ასხების და ესეც პირველ რიგში უნდა დაუკავშიროთ გაუმჯობესებულ მოლოდინებს, ხო? ანუ ხალხის ესხულობს მაშინ მეც, როდესაც მომავლის იმედი აქვს და აქაც გვაქვს გაუმჯობესება, ანუ სექტემბერში გვაქვს წლიურად საბანკო სესხების ზრდა გაზრდილი 16%-ით, გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით, წინა თვეში იყო 13%-იანი ზრდა და ანუ შარშან წელს რო შევადაროთ, მაშინ ერთნიშნავს დაიყო საბანკო სესხებში გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით, მთელი პორტფელი შეადგენს სექტემბრის მდგომარეობით 20.2 მილიარდ ლარს.
და დეპოზიტების შეადგენს 18.3 მილიარდ დოლარს დეპოზიტებით, გაცვლითი კურსის ეფექტით გამორიცხვით გვაქვს 18.3%-იანი ზრდა, ანუ შესაძლებლად იზრდება და ეს დეპოზიტები. ნაწილი ბანკებთან დაკავშირებით, რაც მოყევით ჩვენს მაყურებელს, რომ რას ნიშნავს ეს დიდ სურათში? რამდენად რა არის აქ პოზიტიური სიგნალი? ანუ პოზიტიური სიგნალი არის ერთ-ერთი, რომ ხო, ან ჩვენი ეკონომიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია მოხმარება და ინვესტიციები და შესაბამისად ანუ საბანკო სესხებიც და მიანიშნებს იმას, რომ მოხმარებაც იზრდება და ინვესტიციებიც რაც ახლა რასაც უყურებთ, ანუ წელს როგორც გქონდა ჩვენ ფორკასტი, ინვესტიციები უნდა იყოს ეკონომიკის ზრდის წარმმართველი და ამას უნდა დაეხმაროს მთავრობის მიერ ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარება, თუმცა ახლა პირველ და მეორე კვარტალს რო შევხედოთ, პირველ კვარტალში ასევე მნიშვნელოვანი იყო მოხმარების ზრდის წვრილი ეკონომიკურ ზრდაში, მეორე კვარტალში იყო შემცირებული, ესეც სახელმწიფო მოხმარების შემცირების ხარჯზე, როგორც დაგეგმილი ჰქონდათ, მიმდინარე ხარჯები ან მნიშვნელოვნად არ არის გაზრდილი და შესაბამისად ეს არცდება დაგეგმილს და ახლა თქვენც რო ახსენეთ დასაწყისში სექტემბრის მონაცემები უკვე დადებულია ბიუჯეტის, ხედავთ ნაერთი ბიუჯეტის პარამეტრებს, ან მიმდინარე ხარჯები არ არის გაზრდილი, კაპიტალური ხარჯების მნიშვნელოვან ზრდას ვხედავთ და ჯამურად ბიუჯეტის დეფიციტი რო ავიღოთ 1.5%-ია 9 თვეში, რომელიც ახლა შარშანდელ მაჩვენებელს ჩამორჩება და ეს გამოწვეულია ორი მიზეზით. ერთი ის, რომ შემოსავლები დაგეგმილზე მეტია, იმიტომ რომ საგადასახადო შემოსავლების დაგვაქვს მნიშვნელოვანი და ახლა ოქტომბერში წინასწარ რასაც უყურებ, კიდევ უფრო მაღალს დასველოდები და 25%-იან დასველოდები მე ოქტომბერში საგადასახადო შემოსავლების, ანუ ბოლო 2 დღე გადარჩა, რასაც ვერ ვხედავ სტატისტიკაში და ხარჯების კუთხით კაპიტალური პროექტები არის დაჩქარებული და ათვისება ხდება სრულად იმ ამ ეტაპზე რასაც უყურებ 66%-იანი ზრდა არის წინა წელთან შედარებით, რაც მნიშვნელოვანი ზრდა არის, ანუ სექტემბერში იყო მნიშვნელოვანი ზრდა კაპიტალურ ხარჯებში. თუმცა ესე ჯამურად რო შევხედოთ, ეს დეფიციტი არ არის შარშანდელზე მაღალი და ამას განაპირობებს ორი. შარშან ამ დროს ლარი დოლართან მიმართებით იყო 50-ზე ნაკლები, 47 თუ 48 იყო ამ პერიოდში. ანუ წელს კიდევ უფრო სწრაფი ტემპებით წავედით იმ მაქსიმალური ნიშნულისაკენ, როცა ლარი რეკორდების მოხსნისთვის განსაკუთრებით ირჯება. მოლოდინებზე აკეთებს ყველა აქცენტს. ხომ არ არის ნაადრევი ოქტომბერი მოლოდინების ასე გამძაფრებისათვის? თუნდაც ამ ეტაპზე ხა მე რასაც უყურებ ეს ბოლო 3 წელია ლარი ყოველ წლის ბოლოს უფასურდებოდა და ეკონომიკურ მაჩვენებლებს რო შევხედო, მეც მოლოდინების გარდა ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ ვკავშირებ. ანუ პროგრამათაც რო ჩავიხედოთ ამ პარამეტრებში. შემდეგი ნაწილია. შემდეგი არის ანუ რეფინანსირების განაკვეთი 25 ოქტომბერს იყო ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომა, სადაც ანუ განაკვეთი ისევ 7%-ზე იქნა შენარჩუნებული, ანუ ბოლოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი გაზარდა წელს ორჯერ, იანვარში და მაისში და ბოლო წინა სამ სხდომაზე უცვლად შეინარჩუნა და ეხლაც ანუ მომავალი და საბოლოო სხდომა წელს იქნება 13 დეკემბერს და არ ველით ჩვენ კიდე შემდეგ ანუ არ ველით ამას, იმიტომ რომ თვითონ ანუ პოლიტიკის განაკვეთს ეკონომიკაზე გავლენა აქვს დაახლოებით 6 თვის შემდეგ და მომავალ წელს ჩვენ ინფლაციის შემცირებას ველოდებით და ამიტომ ანუ წელს გადახედვას არც თქვენ არ პროგნოზირებთ გასაჩვენებს. ანუ მომავალში როგორც ეროვნული ბანკი აღნიშნავს თავის რელეში, ანუ ჩვენც ვფიქრობთ, რომ ინფლაცია ქვემოთ წამოვა და მოხდება პოლიტიკის განაკვეთის შემცირება. ახლა სექტემბერში იყო 6.2% ინფლაცია, რომელიც ან მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალია, წელს მიზნობრივი მაჩვენებელი გვაქვს 4% და ეს მეტწილად განპირობებულია ერთჯერადი ფაქტორებით, რაც არის აქციზის განაკვეთების და წელს სექტემბრიდან, წელს იანვრიდან და ეს განაპირობებს ძირითადად ფასების მატებას. ეს არის სულ რაც მოხდა ჩვენი ამ ეტაპზე წინა კვირის ეკონომიკის სიახლეები და მომავალ კვირას უფრო დაზუსტებული გვექნება რა. და სხვა მონაცემებით შევა მათ შორის. ევა, თვითონ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ეკონომისტების განხილვის თემა, ყოველ შემთხვევაში ყოფილა მე რამდენიმე კონფერენციას დავსწრები ვარ. პროლოგიც ამ თემას მიუძღვენთ, ეს რამდენად მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის მოლოდინების მართვა. და
ჩემთვის მაგალითად მიუღებელია სპეკულაციური საუბრები სპეკულაციაზე, იმიტომ რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ სოციალისტურ ღმერთმა დაგვიფარო სახელმწიფოში, სადაც ბაზარს რაღაცა უნდა უკარნახოთ. თუ სპეკულაციის საშუალებას აძლევს, უკაცრავად რა. ბაზარია და მოქმედებს, მაგრამ მოლოდინების მართვასთან მიმართებაში რა გამოცდილებიდან და ცოდნიდან გამომდინარე რაც გავს, რამდენად პროაქტიული უნდა იყვნენ ადამიანები ან ჯგუფები? მოლოდინები ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ზოგადად ეკონომიკური პროცესებისთვის და აი ეს ფაქტიც, რომ აი ეს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა ხდება გაფართოებულ ფორმატში, ხდება ვიდეო კონფერენციები, ანუ ესეც ყველაფერი იმას მიანიშნებს, რომ ინფლაციური მოლოდინების მართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე არის ვალუტის კურსზე მოლოდინების მართვა, მაგრამ ხა ამ ეტაპზე როგორ უნდა მოხდეს აი ამ მოლოდინების სწორად მართვა? ცალკე შეიძლება. კი, ხა ესეთი რაღაც მზა რეცეპტი არ მაქვს. და არ წრაფის ხოთა შორის. იმიტომ რომ მარტივად უნდა ვთქვათ, რომ ის ქცევა, რაშიც ეს ყველაფერი გადავიდა, სამწუხაროდ ჩვევის იმას იღებს რა, სეზონური ჩვევის, რომ ამ დროს ფრთხება ბაზარი, ამ დროს იწყება მომზადება, აუცილებლად ამ დროს უნდა გაუფასურდეს კურსი და ამ დაგვარი. ეს უარყოფითი მოლოდინებიც ახლა რაც არის შექმნილი, მე არ გამოვიცხავ, რომ სულ ხდებოდა ამაზე აპელირება, ახლა მაგალითად პრესაშიც მაქვს წაკითხული რაღაცები, ანუ ძალიან ბევრი ექსპერტი, ანუ ამას პროგნოზირებდა და ესეც არის მოხდება ამის რეალიზება. ესე ევა ბოჭორიშვილს კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის. გალტენტაგარტის ბლოკიდან ეს არ არის ბოლო დღევანდელ დღეს ბოლო ჩართვა. გოგა მელიქიძე სულ რამდენიმე წუთში ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, მანამდე ცხადია იქნება შოთა დიღმელაშვილის სავალუტო მიმოხილვა. ჩვენ მოკლე პაუზაზე გავალთ, ვიდრე ევას გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით შოთას მიმოხილვით. მოგეხსენებათ, პარასკევი დოლარმა 3 თვის უმაღლესი მაჩვენებლით დახურა, თუმცა ორშაბათს ამერიკულმა ვალუტამ უკან დაიხია. ინვესტორებმა ფედერალური სარეზერვო ბანკის მონეტარული პოლიტიკის შესახებ გასამართ შეხვედრაზე გადაიტანეს ყურადღება. შეხვედრა მიმდინარე კვირაში შედგება და სავალუტო ბაზარი ამის მოლოდინშია. დოლარის შედარებითი უკან დახევა იმის დამსახურებაცაა, რომ ბევრმა ინვესტორმა დროიხელთა და გასულ კვირაში გაძურებული დოლარი გაყიდა, რათა მოგება გამოეტანა. ამასთანავე ისინი ელიან რა გავლენას მოახდენს ფედერალური სარეზერვო ბანკის მომდევნო პოზიციებზე ამერიკის ეკონომიკის წარმატებული მესამე კვარტალი. დღეს და ხვალ პოლიტიკის განსაზღვრელი შეხვედრაა ჩანიშნული და ბაზრის მოთამაშეები მოელიან, რომ რეფინანსირების განაკვეთი უცვლელი დარჩება. შეგახსენებთ, რომ შტატების ეკონომიკამ მესამე კვარტალში 3%-იანი ზრდა აჩვენა, რაც პროგნოზირებულ 2.5%-ს მნიშვნელოვნად აღემატებოდა. ამასთანავე იზრდება სამომხმარებლო ხარჯებით. სექტემბრის ზრდის მაჩვენებელი 1% რეკორდულია ბოლო 8 წლის განმავლობაში. მოსალოდნელზე უკეთესი მაჩვენებლები ფედერალურ სარეზერვო ბანკს წესით რეფინანსირების განაკვეთის უფრო სწრაფ ზრდას უნდა უბიძგებდებს მომდევნო თვეებში. უფრო მაღალი განაკვეთი, ანუ გაძურებული დოლარი სავალუტო ბაზრის მოთამაშეებისთვის ამერიკული ვალუტის უფრო მიმზიდველს ხდის. ინვესტორები აგრეთვე მნიშვნელოვან ყურადღებას უთმობენ ტრამპის არჩევანს, თუ ვინ იქნება ფედერალური სარეზერვო ბანკის მომავალი ხელმძღვანელი. რაც შეეხება უშუალოდ ვალუტებს, იენის მიმართ დოლარის ფასი შემცირდა, თუმცა 113.9-იანს კვლავაც ოდნავ აღემატება, ევრო შედარებით მოძლიერდა დაახლოებით პროცენტის მეხუთედით და მისი ფასი დოლარსა და 16.9 ცენტს უახლოვდება. გასული კვირა ევროსთვის მარტის შემდეგ ყველაზე უარესი იყო, დოლარის მიმართ ევრო გასულ კვირაში თითქმის 1.9%-ით გაუფასურდა. ამის მიზეზი ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ განხორციელებული შესყიდვების პოლიტიკის ცვლილება და კატალონიაში დაძაბულობა იყო. თუმცა ორშაბათს ამბები შედარებით მიწყნარდა, რადგან უიკენდის გამოკითხვებმა აჩვენა, რომ
კატალონიის სეცესიონისტთა ჯგუფი ხმების უმრავლესობას კარგავს დეკემბერში ჩანიშნულ არჩევნებში. ამასობაში მოძლიერდა გირვანქა სტერლინგიც დაახლოებით 9% და მისი ფასი დოლარსა და 32 ცენტს უახლოვდება. ბრიტანული ვალუტის კურსის მატება დაკავშირებულია მოლოდინთან, რომ ინგლისის ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთ ზევით აწევს. ამას ხუთშაბათისთვის მოელიან განაკვეთის ზრდა დიდი ხანია, რაც არ მომხდარა და ბოლო წლების განმავლობაში ეს ერთ-ერთი დიდი მოვლენა გირვანქა სტერლინგისთვის. გადავიდეთ კრიპტოვალუტებში. ბიტკოინი კვლავ რეკორდულ სიმაღლებთან ახლოს რჩება. ახლა მისი ფასი კვლავ აჭარბებს $6,000. პიკი კვირას იყო $6,330 ზუსტად ერთ კვირაში, რაც მთავარმა კრიპტოვალუტამ $6,000-იანი ნიშნული დალაშქრა, შემდეგ კი კორექტირება განიცადა და ამ მაჩვენებლის ხვევით წავიდა. შეგახსენებთ, რომ ამ წლის დასაწყისში ბიტკოინი 6-ჯერ ნაკლები $1,000 ღირდა, ხოლო ბოლო მონაცემებით ბიტკოინის მთლიანი კაპიტალიზაცია უკვე 102 მილიარდს აღემატება დღევანდელი მაჩვენებლებით. როგორც ჩანს, ბაზარმა მოინელა ბოლოდროინდელი ცუდი სიახლეები ჩინეთში კრიპტოვალუტების გადამცვლელების აკრძალვა, რომელიც სექტემბერში მოხდა. ამის გადახარშვის შემდეგ მოთხოვნა ბიტკოინზე კვლავ მოიმატა. ამასთანავე არსებობს ეჭვებიც, რომ ჩინეთი უკან დაიხევს ამ მიმართულებით და აკრძალვას გააუქმებს. ბოლო სიახლეების რიგ შეგვიძლია ისიც მივაწეროთ, რომ ბიტკოინ ქეშის შემდეგ ბიტკოინის ბაზაზე ახალი კრიპტოვალუტა ბიტკოინ გოლდი გენერირდა ბიტკოინ ქეში. შეგახსენებთ, რომ აგვისტოში გამოიყო ბიტკოინს, ბიტკოინ გოლდი კი სულ რამდენიმე დღის ამბავია. უშუალოდ ბიტკოინ ქეშმა ამ ვიკენდზე კარგი ზრდა აჩვენა და მისი კაპიტალიზაცია უკვე 8 მილიარდს უახლოვდება. 2 დღის განმავლობაში ის ზრდა ჯერ 20, შემდეგ 18% იყო. გუშინ ზრდამ 3%-ს გადააჭარბა, შედარებით მოგრძალებული იყო და ახლა ერთი ბიტკოინ ქეშის ფასი $468. აი ბიტკოინ გოლდმა კი ერთი კვირის წინ ვაჭრობა $479-იანი ნიშნულით დაიწყო, დღეს კი $131-ზეა დაცემული. რაც შეეხება ბიტკოინის შემდეგ ყველაზე მაღალი კაპიტალიზაციის კრიპტოაქტივს ეთერიუმს, მისი ფასი ოდნავ გაიზარდა და გუშინ გაიზარდა ისიც და $307 შეადგინა საბოლოო დღის მონაცემებით. ვნახოთ რა მოხდება კიდევ, ჩაგაყენებთ საქმის კურსში მომდევნო გადაცემებში კვირის განმავლობაში. იაწაკით სავალუტო მიმოხილვებს, მართლა ძალიან ბევრი ინფორმაციას ნახავთ აქ. ახლა საერთაშორისო ბირჟების თემაც მოვიცვათ და გოგა მელიქიძეს ჩავრთოთ გალდენ დაგარტის ოფისიდან. მოკლედ ტრამპის საგადასახადო რეფორმის მოლოდინში ამერიკული სტანდარტ ენდ პუორსი ინდექსი, არა, უფრო S&P 500-ის ინდექსზე ვსაუბრობ, მე მოვატია, თითქმის 6%-ით არის გაზრდილი, რადგან ამერიკულ კომპანიებში დიდი რაოდენობით ინვესტიციები განხორციელდა. სენატში კანონპროექტს მომდევნო კვირაში იხილავენ. რესპუბლიკელების პროექტის ჩავარდნის შემთხვევაში ბაზარზე სწრაფი და რადიკალური ცვლილებებია მოსალოდნელი, რაც აქციების მასიურ გაყიდვასა და S&P 500-ის სწრაფ ვარდნაში აისახება. ეხლა Goldman Sachs-ი ყოველ შემთხვევაში ვარაუდობს, რომ თუ ტრამპი რეფორმას ვერ განახორციელებს, ამერიკის ბიზნეს სექტორის მთავარი ინდექსი მინიმუმ 5%-ით დაეცემა. ეს Goldman Sachs-ის ვარაუდია. ამ კვირაში კი ძალიან ბევრი რამ ხდება. დღეს მაგალითად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღე არის იაპონიისთვის, სადაც მნიშვნელოვანი ახალი ამბებიც უნდა გამოცხადდეს, როგორც ჩოთამ აღნიშნა ხუთშაბათს ინგლისის ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება იქნება ცნობილი და მარკა კარნის პრესკონფერენციასაც ვიხილავთ სავარაუდოდ ხუთშაბათს ინგლისის ბანკის მმართველის. ნახოთ რა და როგორ ჩამოყალიბდება ამ კვირაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მანამდე კი გოგა გყავს მელიქიძე, რომელიც დიხანია აგერ გველის უკვე და უსმენს ამ ჩვენს შესავალს და the floor is yours. ჩემო მეგობარო, გისმენთ ყურადღებით და საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია გამოგზავნეთ და დარწმუნებული ვარ, შენებურად, ენერგიულად მოგვიყვები ყველაფერს. წარმატებული ეთერი.
მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. თქვენ საკმაოდ კარგად მიმოიხილავთ ხოლმე კრიპტოვალუტების ბაზარს და სავალუტო ბაზარს და კარგ შესავალს აკეთებთ ნამდვილად. ბირჟები საკმაოდ გაიზარდა ამ ბევრჯერ ვიძახი ამას, რომ იზრდებიან ბაზარზე ამერიკაში შეუქცევად იზრდა, რაც ტრამპი პრეზიდენტი გახდა, შეიძლება ითქვას, რომ შეუქცევად იზრდა ხედავთ ამერიკულ საფონდო ბაზრებზე. ამას ამ ბოლო კვირეებში ძირითადად განაპირობებს ის ეს ვთქვათ მომგებიანობის ფინანსური ანგარიშგების სეზონი, რაც ამერიკაში ახლა ხდება. ეს ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში კომპანიები წელიწადში 4 ხელ აკეთებენ ფინანსური ეს ვთქვათ შედეგების ჩვენებას. კარგი მაჩვენებლებს დებენ ამერიკული კომპანიები და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ აისახება საფონდო ბირჟებზე. ყველაზე მეტად გაზრდილია NASDAQ-ის ინდექსი, 25%-ზე მეტად არის გაზრდილი წლის განმავლობაში. შემდეგ მოყვება Dow, რომელიც არის სადღაც დაახლოებით 18%-ით გაზრდილი და მერე მოდის უკვე S&P 500, რაც გაზრდილია დაახლოებით 5.5%-ით. ამ ყველაფერს ასევე ხელს უწყობს ეკონომიკური და მაკროეკონომიკური მაჩვენებლები. მაკროეკონომიკურად სექტემბერში გამოვიდა ესე ვთქვათ მესამე კვარტალის მაჩვენებელი ამერიკის ეკონომიკის 0.3%-მდე არის გაზრდილი. ანუ თვის განმავლობაში ამერიკის ეკონომიკა და რაც წლიური ჭრილში სადღაც 3%-იან დაზე მეტყველებს და რაც გაცილებით მაღალია ვიდრე ამას ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები მოელოდებოდნენ, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ აგვისტო-სექტემბერში ამერიკაში იყო ეს კატაკლიზმები ხომ ქარიშხალმა გადაუარა რამოდენიმეჯერ და დიდი ზიანი მიაყენა. მიუხედავად ამისა, ამერიკის ეკონომიკა რეალურად აჩვენებს საკმაოდ კარგ მდგრადობას, აი ესეთ დიდ ზარალთა მიმართებაშიც კი. ასევე გამოყოფდი ერთ-ორ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს, როგორიც არის მაგალითად აქტიურობა საცალო ბაზარზე 2.2% არის გაზრდილი გასულ თვეებთან შედარებით სექტემბერში, რაც საკმაოდ მაღალისაა და პირველად ბაზარზე უძრავი ქონების პირველად ბაზარზე რეგისტრაციებია მნიშვნელოვნად გაზრდილი, რაც ამერიკის ეკონომიკისთვის არის საკმაოდ კრიტიკული ინდიკატორი. გადავალ ევროპაში უცბად გეტყვით, რომ ევროპაში ესეთი გამოცოცხლება ეკონომიკის არ არის, გამოცოცხლება რა ესეთი მაღალი აქტიურობა ეკონომიკაში. ამავდროულად ემთხვევა ესპანეთში განვითარებული მოვლენები. ზოგადად STOXX 600, რომელიც ყველაზე მსხვილი ევროპული ინდექსია, ოდნავ გაიზარდა ფასში, ესეთი მაღალის და გასულ კვირების განმავლობაში ვერ აჩვენა. ამავდროულად ემთხვევა ისეც, რომ ევროპაში არის ესე ვთქვათ ფინანსური შედეგების მესამე კვარტალის ფინანსური შედეგების გამოქვეყნების სეზონი, პერიოდი, ძალიან კარგ შედეგებს დებენ გერმანული კომპანიები და გერმანიაში ზოგადად მაკროეკონომიკურად ყველაზე მეტი აქტიურობა შეიმჩნევა. შესაბამისად, გერმანული DAX 30, რომელიც გერმანული ყველაზე მსხვილი და ცნობილი ინდექსია, თავის რეკორდულ მაქსიმუმამდეა გაზრდილი. რაც შეეხება ევროპაში კიდევ გამოყოფდი რამოდენიმე კრიტიკულ გადაწყვეტილებას მოვლენას, რაც მოხდა გასულ კვირეებში. ევროპის ცენტრალურმა ბანკმა მარიო დრაგიმ და ჩვენ წინა მიმოხილვეს აღნიშნა, რომ საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღო. რეალურად ესე ვთქვათ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა, ანუ შეამცირა ეკონომიკისთვის ფულის მიწოდება, მათმა თვეში გამოსასყიდი ობლიგაციების მოცულობა 60 მილიარდიდან 30 მილიარდამდე შეამცირეს ევრომდე, რაც ნიშნავს, რომ რეალურად ეკონომიკას ფულის მიწოდება შეუზღუდეს, ანუ შეუმცირეს. ეს არის ერთ-ერთი მეთოდი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების, არის მინიმალური საპროცენტო განაკვეთით ესე ვთქვათ ზეგავლენის მოხდენა მონეტარულ პოლიტიკაზე და არის ეს მეორე მეთოდი. თუმცა მართლა საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკა დატოვეს უცვლელი. ეს ორი გადაწყვეტილება ბაზრის მოლოდინებში თავიდან ბოლომდე იჯდა, ანუ ვერ ვიტყვით რომ ამი ახალი გააკეთეს, ანუ ბაზარი ამას ხედავდა და ამას სრულიად მოელოდებოდა, შესაბამისად ბაზარზე ამას დიდი ზეგავლენა არ მოყოლია. ვიტყვი ერთოს თქვას ესპანეთში გამვითარებულ მოვლენებზე, ვიცით რომ კატალონიამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა და ეს რეალურად ვთქვათ, ცალკე რესპუბლიკად ყალიბდება. ამას დიდი ზეგავლენა მოყვა IBEX ინდექსი, რაც არის ესპანური მთავარი ინდექსი და 2.2%-ით დავარდა კვირის განმავლობაში IBEX ინდექსი, ნუ ბოლოს ოდნავ ზემოთ წამოვიდა, იმიტომ რომ გაჩნდა მოლოდინები, რომ კატალონია და ესპანეთი ერთმანეთში დაილაპარაკებენ და თავს აირიდებენ მაქსიმალ ეს დიდ კრიზისში შესვლისგან და რაღაც გარკვეულ საკითხებზე ჩამოყალიბდებიან ალბათ. მაგრამ ინდექსი ძალიან დავარდა, როგორც აღნიშნა, განსაკუთრებით ბანკების აქციები მოდიოდნენ დაბლა მნიშვნელოვნად. რაც შეეხება თქვენს აღნიშნეთ, რომ მოუკვირას არის ბრიტანეთის ინგლისის ცენტრალური ბანკის კომიტეტი და მოლოდინია რომ მინიმალური საპროცენტო განაკვეთი გაიზრდება, იმიტომ რომ ინგლისმა საკმაოდ კარგი ინფლაციის და პროდუქტის დააჩვენა, იმაზე მეტი ვიდრე ამას ეკონომისტები მოელოდებოდნენ. შესაბამისად, გაჩნდა მოლოდინო საპროცენტო განაკვეთი გაიზრდება და შესაბამისად ჩვენ დავინახეთ ინვესტორებმა მნიშვნელოვნად მოიშორეს, ასე ვთქვათ, ინგლისის გრძელვადიანი სახელმწიფო ობლიგაციები გაიყიდა ძალიან ბაზარზე, იმიტომ რომ გაჩნდა მოლოდინი საპროცენტო განაკვეთების
ინდექსის. რაც ეხება უცბად ვიტყვი ერთოსვას იაპონიაზე და ჩინეთზე, იაპონიაში არის ძალიან მაღალი ზრდა ინდექსების, ესეთის და ნიკეის 225-ის არსებობის ისტორიაში არ ყოფილა, ანუ ასეთი შეუქცევადი გზა ამდენი ხნის განმავლობაში, ნიკეი გაზრდილი არის წლის განმავლობაში 15%-ზე მეტით, მას მოყვება იაპონიის ყველაზე მსხვილი ინდექსები, როგორც ტოპიქს, ყველაზე მსხვილი კომპანიების ინდექსი და ტოპიქს შედარებით პატარა კომპანიების ინდექსი, ეს ორი ინდექსი გაზრდილია 17% და 24% წლის განმავლობაში, საკმაოდ მაღალი ზრდებია იაპონიის ეკონომიკისთვის. იენა ოდნავ შესუსტებულია 2.5%-ით არის, ოდნავ შესუსტდა 114-ის ფარგლებში ვაჭრობა დოლართან მიმართებაში, მაგრამ 2.5%-ით არის გამყარებული წლის დასაწყისთან დღემდე დოლართან. და რასაც ვიტყვი, რომ იაპონიაში არჩევნები ჩატარდა და დღევანდელმა პრემიერ-მინისტრმა მოიგო არჩევნები და მისმა პარტიამ, რაც არის ლიბერალ-დემოკრატების პარტია, საკმაოდ მნიშვნელოვანი მოგება განახორციელეს, დამაჯერებელი მნიშვნელოვანი მანდატებით შევიდნენ პარლამენტში და ანუ კარგია ის, რომ ეს პრემიერ-მინისტრი საკმაოდ კარგად მართავს ეკონომიკას, ყოველ შემთხვევაში ეკონომისტები და პოლიტიკოსები ესე იძახიან და ძირითადი მოლოდინები, რასაც ის აჟღერებს, არის ის, რომ ის გაზდის, ეს ვთქვათ, გაყიდვების გადასახადს ჩვენ ენაზე ვთქვათ, შეგვიძლია DGG-ს ყველაზე მეტად გავს ეს გადასახადი, ამ ეტაპზე 8% და გაზდის სადღაც 10%-მდე. ანუ იძახის თუ ეკონომიკაში რამე ისე ვთქვათ, ვარდნა არ მოხდა ამ გადასახადის გაზდა იგეგმება. რაც შეეხება ჩინეთში ჩატარდა მე-19 კომუნისტური პარტიის კონგრესი და ყრილობა, თქონდა პრეზიდენტი დიდი ალბათ მოლოდინიც იყო, რომ არ შეიცვლებოდა, დარჩა უცვლელი, ბუნებრივია, თუმცა შეიცვალა მთელი ეს ვთქვათ პოლიტბიურო, 7-კაციანი ახალი პოლიტბიურო დამტკიცდა და ნუ ესეთი ორმაგი მოლოდინებია, ანუ არიან ეკონომისტები, ვინც იძახიან, რომ ეს პოლიტბიურო არაფერს განსაკუთრებით არ შეცვლის, თუმცა საკრედიტო ორგანიზაციები მუცი განსაკუთრებით იძახის, რომ ამ ახალმა პოლიტბიურომ შეიძლება უფრო მეტად მოახდნოს ჩინეთის ეკონომიკის რეფორმირება და უფრო კარგად გაზარდოს. ძირითადი ესე ვთქვათ ეკონომიკური ტარგეტი, რაც აქვს ჩინეთის ეკონომიკას, არის ის, რომ ისინი მათ უნდათ, რომ 2020 წლისთვის ჩინეთის ეკონომიკა ერთულ მოსახლეზე გადაანგარიშებული გააორმაგონ 2010 წელთან შედარებით, რომ ნახოთ რამდენად ეს გამოუვათ. სხვა განვითარებები შეეხება არგენტინაშიც უფრო მეტად ვიტყოდი, რომ სამხრეთი ადგილობრივი ვალუტა ძალიან შესუსტდა დოლარ მიმართებაში, იმიტომ რომ მათმა ბიუჯეტი წარადგინეს გაზრდილი ბიუჯეტი, თუმცა პროცენტია დაგეგმილი, როცა ადრე ეს ეკონომიკა კარგი, სამწუხაროდ. აი, დაგვიბრუნდა მე მგონი გოგა, რო დაამთავრო საზრი. გოგა, ჩვენთან ერთად ხარ ისევ, სამწუხაროდ გაწყდა დროებით კავშირი. კი. ანუ დაასრულე. მექსიკაში ხდება ნაფტას ხელშეკრულებაც არის საოჯახო ხელშეკრულება მექსიკასა და კანადას და ამერიკას შორის ამის მოლაპარაკების მეოთხე და მაგალითად დაწოლა პესოზე და მთავრობა თავის საუკეთესო საკეთება, რომ პესო შეინარჩუნოს მილიარდი დაწვეს უკვე და ამავდროულად ისე ვთქვათ, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი საკმაოდ იზრდება. ეს იყო და ეს რაც შეიძლება უცბად მიდოდა. მადლობა გოგას, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ტრადიციულად ძალიან კარგი და ხარისხიანი ანალიტიკისთვის, მადლობა გალტენტაგარს პარტნიორობისთვის. ჩვენ მოკლე პაუზაზე გავალთ ახლა. არა, მე მგონი პირდაპირ შეგვიძლია წარვადგინოთ. რამდენად მომზადებული ხდება საქართველოს ზამთრის ტურისტულ სეზონს, რა მიმართულებით იკვეთება პრობლემები და როგორი მდგომარეობაა წინა წლებთან შედარებით. სამდრად ისე ახალი ტურისტული სეზონისათვის გამოწვევები და სიახლეები, ეს იქნება სწორედ მარიამ ადამიანის თემა სტუმართან ერთად. მარიამ, დილა მშვიდობის, მივესალმებდი შენ სტუმარს და წარდგენით მადლობა ანა, მე სტია გუდაური, გოდერძი, მიტარბი, ბაკურიანი ზამთრის ტურისტული სეზონებისთვის უკვე აქტიურად ემზადებიან და როგორც დარგში მოღვაწე ადამიანები ასახელებენ პრობლემები, რომლებიც აღნიშნულ კურორტებზე წლების განმავლობაში იკვეთებოდა, წელს მეტნაკლებად დარეგულირდა. თუმცა მომსახურების დონე და ინფრასტრუქტურა მაინც მთავარ გამოწვევად სახელდება. ასევე აქტიურად მიმდინარეობს ზამთრის კურორტების 4 სეზონიან კურორტებად გადაქცევის ხელშეწყობა და კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ბოლო პერიოდში ვრცელდება, ეს არის ზამთრის კურორტებზე მომსახურების საფასურის მომატება. რამდენად სიმართლეა გავრცელებული ინფორმაცია და რას უნდა ველოდოთ ზამთრის ტურისტულ სეზონზე 2017-18 წლებში, მოკლედ სასაუბრო ბევრი დაგვიგროვდა, ამიტომაც ტურისტული კომპანია ჰერიცკი ჯორჯიას დამფუძნებელი და ტურიზმის ექსპერტი ვახტანგ გასათაშვილი დავაპატიჟეთ. დილა მშვიდობისა, გულწრფელად ძალიან მიხარია, რომ თბილისში და გამოგიჭირეთ და ჩვენთან ერთად ხართ. ვატო, როგორია თქვენი პროგნოზი, როგორ ზამთრის ტურისტულ სეზონს უნდა ველოდოთ წელს 2017-18 წელს, რა სიახლეებით ხვდებით და რამდენად მზად არის კურორტები დიდი ტურისტული ნაკადის მისაღებად და დასატვირთად?
ამ ზამთრის სეზონზე რაღაც განსაკუთრებული ან კონკრეტული გათვლების გაკეთება ცოტათი რთულია, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი მენეჯმენტ სტილით და იმ ასე ვთქვათ, იმ მდგომარეობაზე, რა მდგომარეობაში დღეს ვართ, პროცესებს ვერ ვაკონტროლებთ. გულისხმობ იმას, რომ დღესაც ჩვენ დამოკიდებული ვართ, ანუ მომდევნო ტურისტულ სეზონზე ზამთარში დამოკიდებული ვართ ბუნებრივ პროცესებზე, უფრო ანუ მოვა თოვლი თუ არ მოვა. იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ვერაფერს ვერ ვაკონტროლებთ, გამომდინარე იქიდან, რომ ახალი ინფრასტრუქტურა მაგალითად უთოვლობის შემთხვევაში ახალი გათოვლიანების სისტემები ან ნებისმიერი რამე სხვა დამატებით პროდუქტები სამსახურებო კურორტებზე არ გვაქვს. კრიტით ჩვენ მოვიზიდავდით ტურისტს, აქედან გამომდინარე, თუ სეზონის დასაწყისში თოვლი მოვა, რა თქმა უნდა, სეზონი კარგად წავა, იმიტომ რომ როგორც წესი და ბოლო წლების განმავლობაში საერთოდ აღმოსავლეთ ევროპაში, დასავლეთ ევროპაში თოვლის რაოდენობა მცირდება, აქედან გამომდინარე პირველი თოვლი სადაც მოვა იმ რეგიონში ყოველთვის ყველაზე მეტი ადამიანი მიდის. რეალურად შევხედოთ, ანუ პროგნოზის გაკეთება როგორც გითხარით, რთულია, თუმცა არის რიგი გამოწვევები, ეს არის ძირითადად ინფრასტრუქტურული პრობლემები რეგიონებში, ტურისტულ ინფრასტრუქტურის კუთხით, პლუს ამას დამატებითი ინფრასტრუქტურა საჭიროებდა მოწესრიგებას და ჯერჯერობით კიდე არ არის დამთავრებული. აი ამ თემაზე მინდა რომ მკითხო, როგორც წესი წლების განმავლობაში მთავარ პრობლემას საგზავნო ინფრასტრუქტურა წარმოადგენდა, გულისხმობ რომ იგივე გოდერძის კურორტზე ძალიან ბევრი დამსვენებელი თავს იკავებს წესასრულად, იმიტომ რომ დიდთოვლობის გამოგზები ხერგება და არ უნდათ ამის გამო წასვლა და დასვენება. ამ მიმართულებით რაიმე თუ გამოსწორდა რომელიმე კურორტზე, ანუ საგზავნო ინფრასტრუქტურას გულისხმობ და კიდევ ერთი წყალმომარაგება, რომელიც დიდ დისკომფორტს ქმნის უკვე წლებია მომხმარებლებს შორის. ჩვენ შემთხვევაში გზის პრობლემა გვაქვს ორ კურორტზე, ძირითადად ორ კურორტზე, ეს არის გოდერძი, სადაც საერთოდ მიუვალია ზამთარში გზა და მეორე ეს არის მესტია, რომელიც ნაწილობრივ, სვანეთი, სადაც ნაწილობრივ ასე ვთქვათ, მოსაგვარებელია ეს პრობლემა. მესამე ეს არის მიტარბი, სადაც პრინციპში ასე თუ ისე მისასვლელი არის, თუმცა საჭიროებს ასევე რეაბილიტაციას, საჭიროებს მოწესრიგებას და სამივე მიმართულებით დაახლოებით ისეთივე მდგომარეობა, როგორც იყო ადრე. გოდერძის შემთხვევაში რაღაც დაიწყო რაღაც სამუშაოები ბათუმის მხრიდან, თუმცა დასრულებული არ არის და სავარაუდოდ იგივე პრობლემები გვექნება, რაც ჰქონდა შარშან. რაც შეეხება მესტიას დაახლოებით ანალოგიური სიტუაცია, ანუ დიდთოვლების შემთხვევაში პრობლემა გაწმენდა, ადგილზე არ არის ახალი გზის საფარი, ამიტომ ისევ და ისევ მისასვლელი იქნება რთული, თუმცა მესტიის შემთხვევაში არ არის ძალიან დიდი ნაკადები, ასე რომ ის ნაკადი რაც არის იმას გაუმკლავდება. რაც შეეხება მიტარბის და ბაკურიანს, ისევ და ისევ პრობლემა რჩება ეს მოუწესრიგებელი მშენებლობები, რომელიც ფაქტობრივად მისასვლელ გზებს, ან საბაგირო ინფრასტრუქტურაზე მისასვლელ გზებს და კურორტში დამაკავშირებელ გზებს ბლოკავს და კარგად მოგეხსენებთ, ცოტათი რომ დათბება, ანუ ეს თოვლი მერე ტალახად იქცევა და თითქმის შეუძლებელია იქ ფეხით გავლა. ეს პრობლემები ისევ პრობლემებად დარჩება. ცალკე თემაა წყალი, რომელიც თქვენ ახსენეთ. წყლის შემთხვევაში ჩვენ რესურსი გვჭირდება იმისთვის, რომ ხელოვნური გათოვლიანების სისტემები ვამუშაოთ. იცით, რომ გუდაურში დანერგილი არის, გუდაურში მუშაობს ეს სისტემა და ჩვენ ორი კურორტი გვაქვს ხელოვნური გათოვლიანების, ეს არის გუდაური და ბაკურიანი. გუდაურის შემთხვევაში წყლის რესურსი საკმარისი იმისთვის, რომ მოამარაგოს გათოვლიანების სისტემა და სასტუმროები არ არის. ჩვენ გვახსოვს შარშან წინ მაშინ, როდესაც გათოვლიანების სისტემა ირთვებოდა, წყალი აღარ რჩებოდა უკვე სასტუმროებისთვის და ინდივიდუალური მოხმარებლებისთვის. წელს რამდენადაც ჩემთვის ცნობილია რაღაც ნაწილი სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა, თუმცა რამდენადაც მე ვიცი, ანუ ეს პრობლემა არ არის ბოლომდე მოგვარებული. ბაკურიანში დაახლოებით ანალოგიური სიტუაცია გვაქვს, აქედან გამომდინარე რაღაც კონკრეტული, ანუ დიდი ნაბიჯები ამ შემთხვევაში არ გადადგმულა და ზუსტად იგივე გამოწვევების წინაშე ვდგავართ, რაც იყო 3 წლის წინ, 2 წლის წინ და შარშან. რაც შეეხება ტურისტებს, რომელი ქვეყნებიდან ველოდებით და მაკმაყოფილებს თუ არა მათ მოთხოვნებს, რაც წლების განმავლობაში მათ ჰქონდათ წყალს მაინც. ზამთრის სეზონისთვის ჩვენი ძირითადი მოხმარებელი არის ევროპელი ტურისტი, განსაკუთრებით დიდი არის მოთხოვნა ბოლო პერიოდში აღმოსავლეთ ევროპაზე, თუმცა ესეც
ამ შემთხვევაშიც ბუნებრივ პროცესებთან ვართ კავშირში, ანუ ჩვენ ფაქტიურად არ ვაკონტროლებთ სიტუაციას, რაც ძალიან სამწუხაროა. გულისხმობ იმას, რომ საქართველოს არ არის კონკურენტუნარიანი საერთაშორისო ბაზარზე, როგორც სათხილამურო ინფრასტრუქტურით განვითარებული ქვეყანა, აქედან გამომდინარე საქართველოში ჩამოდის მხოლოდ ის დამშვენებელი, რომელსაც თავისუფალი სრიალი, ასე ვთქვათ, ფრირაიდი, ფრისტაილი, მათ შორის ჰელისკი მოსწონს და მაგისტვის ჩამოდის საქართველოში, რომ გაუყალოთ თოლში ის რეალოს და ამ შემთხვევაში ბუნებრივი პირობები გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ამ ხალხმა ანუ ვინც საქართველოს ჩამოდის თავისუფლად ის რეალს გაუყალოთ თოლში. მეორეს მხრივ ეხლა ზაფხულში ჩვენ მქონდა მაღალი ტემპი ტურისტული ნაკადების ზრდის და ეს გამოიწვია ახლო აღმოსავლეთის ბაზრიდან გახსნილმა ახალმა რეგულარულმა რეისებმა, რამაც ნაკადები გაზარდა. ზამთრის შემთხვევაში ანალოგიური ზრდა არ გვექნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები არ არის ტრადიციულად ზამთრის დასვენების მოყვარული ქვეყნები ამ შემთხვევაში და ნაკადები დიდი არ იქნება, თუმცა ისევ და ისევ თუ თოვლი მოვა აღმოსავლეთ ევროპიდან და ცენტრალური ევროპიდან ველოდებით გარკვეული რაოდენობის ტურისტებს, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ბაზრები ეს არის დინამიურად განვითარებადი ბაზრები, ანუ აქ რაღაცა დიდ ზრდას და რაღაც დიდ ნახტომებს არ უნდა ველოდებოდეთ, იმიტომ რომ ეს არის გათვლადი. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ბუნებრივი პირობები მოგცემ საშუალებას, დაახლოებით შეიძლება 10-15%-იანი ზრდა მოგქონდეს. ბატონო, ამიტომ აუცილებლად უნდა გითხო, მხოლოდ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებზე რომ არ ვიყოთ დამოკიდებული და დავაინტერესოთ მეტი ევროპელი, რომ ჩამოვიდეს საქართველოში და სიტყვაზე კონკურენცია გაუწიოთ სხვა ევროპულ ქვეყნებს. როგორ დავაინტერესოთ? ანუ ვიცი რომ წლების განმავლობაში იყო საუბარი წარმომადგენლობის გახსნაზე სხვა ქვეყანაში და ეკონომიკურ ატაშებზე. ამ მიმართულებით რაიმე თუ წინ წავედით წელს და წლების განმავლობაში, ვიცი რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამაზე იყო საუბარი, შემდეგ უკვე აღარ იყო საუბარი, წელს რა მდგომარეობა არის? მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ იმ შემთხვევაში ჩვენ თუ გვინდა ტრადიციული ბაზრებიდან გავზარდოთ ტურისტების ნაკადები, უნდა შევცვალოთ მიდგომა ამ ქვეყნებთან მუშაობის. ანუ სტანდარტული მიდგომა იყო საერთაშორისო გამოფენებზე მუშაობა და მონაწილეობა, მედია კამპანიების ორგანიზება. ეს ძალიან კარგია და ეს არის აუცილებელი პროცესი, რაც უნდა გააკეთო, მაგრამ ჩვენ გვჭირდება და ეს ანუ ასე ვმუშაობთ დაახლოებით უხეშად რო წარმოვიდგინოთ 2005 წლიდან დღემდე. თუმცა საჭიროებს, ანუ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ახალი გამოწვევა და საჭიროებს ახალ მიდგომას. წლებია განიხილებოდა მთავრობასთან ერთად, კონკრეტულად ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, რომ დაწყებული იყო პრიორიტეტულ ბაზრებზე კონკრეტული წარმომადგენლობების გახსნა, საუბარი იყო სხვადასხვა მოდელი განიხილებოდა, იყო მაგალითად წეგანაც ახსენეთ ეკონომიკური ატაშეების ფორმით, ანუ ადგილობრივი წარმომადგენლობის მცირე ჯგუფების გაგზავნა კონკრეტულად ამ ქვეყნებში, კონკრეტული დავალებით, რომ უფრო მეტი შედეგი დაედოთ და ემუშავათ ადგილზე სერვის მომწოდებლებთან, ადგილზე ჰოლსეილერებთან, ანუ ვინც ამ პაკეტებს ყიდის და ადგილზე ეწარმოებინათ საინფორმაციო კამპანია, არა ისე როგორც დღეს არის, მაგალითად ეკონომიკის სამინისტროს ტურისტულ ადმინისტრაციაში ის ხალხი, რომელიც რაღაცას გეგმავს და ანუ სხვადასხვა დოზით ამ ერთიანი გეგმის მიხედვით ანაწილებს სხვადასხვა ევროპულ ქვეყანაზე ამ კამპანიებს გულისხმობთ და ბიუჯეტს. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ადგილზე მუშაობა. რამდენადაც ჩემთვის ვამბობ, ჩვენ გქონდა ბოლო 3 წლის განმავლობაში არაერთი კომუნიკაცია სხვადასხვა ჩართულ ჯგუფებთან, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსთან, თუმცა კონკრეტული იყო უამრავი მოსაზრება, თუმცა დღემდე რაღაც კონკრეტული ნაბიჯები სამწუხაროდ არ გადადგმულა და აუცილებელია ეს გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს უნდა დაიწყოს, რაც მალე დავიწყებთ, მით უფრო მალე მივიღებთ შედეგს და დღესდღეობით ჩვენ ვართ რაღაცა თვითდინების პროცესში მივყვებით იმ გეგმას, რომელიც 2005 წელს დავიწყეთ და რეალურად არანაირი რაღაც კონკრეტული, ანუ ახალი შედეგები ან ახალი ნაბიჯები ამ მიმართულებით არ გადადგმულა. წლევანდელ ახალ ზამთრის ტურისტულ სეზონზე თუ დაიწყო მარკეტინგული კამპანიები, მოგვხვდეთ თუ არა თვალში, რომელიც გაზრდის ქვეყნის პოპულარიზაცია სხვა ქვეყნებში? ჩემ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, ანუ მე რაღაც არ მახსენდება რომელიმე დიდი კამპანია,
რამდენად ცნობილია ჩემთვის ცალკე ტურისტული ადმინისტრაცია, ცალკე მთის განვითარების კომპანია მუშაობდა ამ მიმართულებით, აპირებდნენ კამპანიების წარმოებას, ეს დაწყებულია თუ არა ჩემთვის უცნობია. ყოველ შემთხვევაში მე ჩემთვის თვალსაჩინო ეს პროგრამები არ არის და ჯერჯერობით არაფერი მას შესახებ არ მსმენია. ბატონო, მე დასაწყისში ვახსენე, რომ როგორც დიდი ბრენდული სასტუმროები, ასევე საოჯახო ტიპის მცირე სასტუმროები ელოდებიან და უკვე დაიწყო საუბარი მომსახურების პაკეტის ზრდაზე და საფასურის ზრდაზე. ამ შემთხვევაში არის თუ არა სწორი ეს ინფორმაცია, ანუ ისინი უკავშირებენ საფასურის ზრდას გაზის ტარიფის მომატებას, რამდენად სწორია ეს ინფორმაცია და ველოდებით თუ არა მომსახურების საფასურის ზრდას წელს ზამთრის კურორტებზე. ახლა ზაფხულის სეზონის მიწურულს იყო საუბარი მაგალითად გუდაურის შემთხვევაში ინდივიდუალურ გამრიცხველიანებაზე წყალზე და საუბარი იყო თითქოს ეს ინდივიდუალურ გამრიცხველიანება საერთო ჯამში ტურისტულ პროდუქტს გააძვირებდა, საუბარი არის ნაწილობრივ კიდე ამ გაზის ტარიფზე, საუბარი არის სხვადასხვა გადასახადზე. ერთი რამ ცალსახად, ნებისმიერი სახით იქნება ეს გაზის ტარიფი, იქნება ეს ინდივიდუალური გამრიცხველიანება თუ ნებისმიერი სხვა სერვისი, ანუ სერვისში მომხმარებელმა უნდა გადაიხადოს ფული. მეორე, რამდენი პროცენტით გაძვირდება ეს ჩემთვის უცნობია, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში პროგნოზის გაკეთება მიჭირს. ერთი ცალსახაა, რომ მომდევნო სეზონზე სავარაუდოდ ფასები გაიზრდება. ფასების ზრდას გამოიწვევს ლარის კურსის დაცემა. ეს ყოველ წელს სახეზე გვაქვს, როგორც წესი პიკს აღწევს ხოლმე სადღაც თებერვლის ბოლოს და ეს ტრადიციულად მათ ვინც ზამთრის ტურიზმში მუშაობს, კარგად იცის, რომ დაახლოებით თებერვლის ბოლოს ლარი ყველაზე დაბლა ეცემა, ლარის კურსი ყველაზე დაბლა ეცემა. აქედან გამომდინარე, ადგილობრივი მომსახურების ტარიფები როგორც წესი მაღლა იწევს ხოლმე. ჩვენ შემთხვევაში უკუ პროცესი არ ჩანს, რომ მაგალითად ტურისტული პროდუქტი გაიაფდეს, გამომდინარე იქიდან, რომ კონკურენცია არ თუ ისე მაღალია საქართველოში, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში ტურისტების ნაკადი შედარებით უფრო ნაკლებია ვიდრე ზაფხულში. აი ზაფხულის შემთხვევაში ქონდა ბოლო წლების განმავლობაში მაგალითები, რომ კონკრეტული პროდუქტები, მაგალითად ტრანსპორტირების სეგმენტი გაიაფდა, იმიტომ რომ ბევრი მოთამაშე გამოჩნდა ბაზარზე. ინდივიდუალურ თვითდასაქმებულებს გულისხმობს. ზამთრის შემთხვევაში ჩვენ ეს არ გვაქვს და ზამთრის შემთხვევაში ტურისტების ნაკადი კიდევ უფრო შეზღუდულია. აქედან გამომდინარე, ის რომ პროდუქტი, პაკეტები გაიაფდება შემიძლია ცალსახა გითხრათ შეუძლებელია და სწორედ იქიდან გამომდინარე რომ ლარის კურსი დაეცემა სამწუხაროდ და ეს თვალსაჩინოა ბოლო სიტყვაზე 5-6 წლის დინამიკით ჩემი აზრით ეს გამოიწვევს ბაზარზე ფასების ზრდას. რაც შეეხება უშუალოდ თქვენთვის როგორც ბიზნესმენისთვის რა იქნება ყველაზე დიდი ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან და აქვე მაინტერესებს და კითხავთ არის თუ არა პრობლემა კერძო და საჯარო სექტორს შორის იგივე კომუნიკაციის მიმართულებით. პირადად ჩემი შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ რაც უფრო ნაკლები იქნება სახელმწიფოს ჩართულობა რეგულაციების კუთხით, ბიზნესი დამოუკიდებლად ბევრად უფრო ეფექტურად მიხედავს როგორც ინფრასტრუქტურულ, ასევე ფინანსურ განვითარებას ამ შემთხვევაში. მეორეს მხრივ, რაც შეუძლია სახელმწიფომ გააკეთოს კერძო მოთამაშეებისთვის ეს არის საფინანსო კუთხით, ანუ საფინანსო სექტორის სტაბილიზაცია, რომ ჩვენ მაგალითად მინიმალური რეინვესტირების პერიოდში მინიმალური გათვლები გავაკეთოთ და ვიცოდეთ დაახლოებით რა პროგნოზი შეიძლება იყოს ეკონომიკური ზრდის კუთხით. ისევ და ისევ ხაზი მინდა გაუსვა ყველაზე ეფექტური რაც შეიძლება ამ შემთხვევაში უпростоრად ყველაზე ნაკლები ზიანი რაც შეიძლება სახელმწიფო მიაყენოს ბიზნეს არის ის რომ უბრალოდ განზე გადგეს, ხელი არ შეუშალოს და ბევრი გვსმენია რაღაც დამატებით რეგულაციებზე, დაანებოს რეგულაციებზე ფიქს გვაცადოს მუშაობა და ჩვენ ბევრად უფრო ეფექტურად მივხედავთ ბიზნესის განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ რომ ჰელისკი ჯორჯეს დამფუძნებელი და ტურიზმის ექსპერტი სტუმრობდა საქმიანი დილის
ეთერში აქვე დავამატებ, რომ 2017-18 წლის ზამთრის ტურისტულ კურორტებზე სეზონი დეკემბრის დასაწყისში გაიხსნება, იმედია თოვლი იქნება, ამით ხელს შეგვიწყობს და მომსახურების სექტორიც მზად იქნება დიდი ტურისტული ნაკადების მისაღებად, ასე რომ იმედი მაქვს, რომ წარმატებული სეზონი გამოდგება წელს. მადლობა მარიამს და მადლობა მის სტუმარს. ჩვენ მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით არ ნაკლებ საინტერესო თემით. ვიდეო ჯარიმების ჩაბარების ახალ წესთან დაკავშირებით თუ გაქვთ ინფორმაცია? არაფერი? არ ვიცი. არა. არანაირი, არა. ვიდეო ჯარიმების ახალ წესთან დაკავშირებით ინფორმაცია თუ გაქვთ? არაფერი? ანუ ჯარიმები ჩაბარების ახალი წესი რო კი? და რას ფიქრობთ? ცუდია. ცუდი რატომ არის? შეიძლება რაღაცა შეგეშალოს. არაფერი? არაფერი საერთოდ არ გაგიგია? რას ფიქრობთ ამ ახალ წესთან დაკავშირებით? მე მგონი კარგი იქნება, ჩემი აზრით. დიახ, მაქვს. და რას ფიქრობთ? მომხრევა და მივისა. ვიდეო ჯარიმების ჩაბარების ახალ წესთან დაკავშირებით ინფორმაცია თუ გაქვთ? არა, ჯერ არ მაქვს. რაღაცა ვიცი შვილო თორა, ბოლომდე არ ვიცი. ვიდეო ჯარიმების ჩაბარების ახალ წესთან დაკავშირებით ინფორმაცია თუ გაქვთ? კი, მაქვს. და რას ფიქრობთ? კარგია. ვიდეო ჯარიმების ჩაბარების ახალ წესთან დაკავშირებით ინფორმაცია თუ გაქვთ? კი, რა. აღმოჩნდა რომ ზოგმა იცის, თუმცა ბევრმა არ იცის, რომ 1 ნოემბრიდან ძალაში შედის ვიდეო ჯარიმების ჩაბარების ახალი წესი, რომლის თანახმადაც მკაცრდება ადმინისტრირება. შინაგან საქმეთა სამინისტრო განმარტავს, რომ 1 ნოემბრიდან გარკვეულწილად მკაცრდება ადმინისტრირება მართლაც, თუმცა მეორეს მხრივ უწყება ხელმძღვანელებს ლიბერალური მიდგომებით. კერძოდ, მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ ისარგებლონ სხვადასხვა შეღავათებით. მოკეთ, ლიბერალური მიდგომა თავის მხრივ გულისხმობს ფასდაკლების აქციებს ჯარიმებზე, თუ მას ერთი კვირის ვადაში დაფარავს დაჯარიმებული, როგორც ეს პრემიერმა დაანონსა. რაც შეეხება ჭკვიან კამერებს, მათი დამონტაჟი გრძელდება და ამ ეტაპზე თბილისში დაახლოებით 100 კამერაა დამონტაჟებული. კიდევ რამდენი კამერა დამონტაჟდება, უფრო კონკრეტულად რა სისტემით მოხდება წესრიგის დამრღვევთა გაკონტროლება, ამაზე ვისაუბრებთ სტუმართან და მათთვის, ვისაც არ აქვს ინფორმაცია ახალ ადმინისტრირებასთან დაკავშირებით, კიდევ უფრო მეც მოვისმენთ გიორგი არცოშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი. გსტუმრობს საქმიანობაში, მოგესალმებით ბატონო გიორგი და კითხვაზე პასუხი მაინტერესებს. რა ხდება 1 ნოემბრიდან, რას შეეხება სიახლე, დარწმუნებული ბევრს არ აქვს ამაზე პასუხი დაზუსტებული. მე მინდა უპირველეს ყოვლისა მადლობა მოგიხადოთ მოწვევისათვის და მადლობა რომ გვაძლევთ საშუალებას რომ დეტალური ინფორმაცია კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს და მაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში დაინერგა ერთობლივი ოპერაციების ცენტრის ბაზაზე სახელმწიფო სანომრე ნიშნის ამომცნობი ვიდეო ანალიტიკური პროგრამა. ეს ვიდეო ანალიტიკური პროგრამები ხელს უწყობს საპოლიციო დანაყოფებს ყოველდღიურ საქმიანობაში და ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველთვის მაქსიმალურ პრიორიტეტს ანიჭებს თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას. შესაბამისად, დაინერგა სანომრე ნიშნის ამომცნობი ვიდეო ანალიტიკა, რომლის საფუძველზეც განვითარდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ადმინისტრირების ავტომატური მექანიზმი. ანუ რას გულისხმობ ამაში? შესაბამისად, ყველაზე აქტუალური ადმინისტრაციული სამართალდარღვევები, რაც ყოველდღიურობაში გვხვდება, როგორც არის მაგალითად წითელ შუქნიშანზე გავლა, ორმაგი ღერძულა ხაზის გადაკვეთა, გნებავთ მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით გადაადგილება, ან სიჩქარის დადგენილი საშუალო სიჩქარის გადაჭარბება, ყველა ამ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევაზე რეაგირებას მოახდენს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ვიდეო კამერა. ანუ მათთვის ვისაც აქვს განცდა, რომ ამ შემოსახვევში არ დგას საპატრულო პოლიციის მანქანა და ვერ დამაჯარიმებენ, მუდმივად უნდა იყოს პირიქით განცდა, რომ არსებობს კამერა, რომელიც დაინახავს სამართალდარღვევას და თან ამოიცნობს მანქანას, რომელიც არყავს. იცით, პირველ ყოვლისა, ყველა მძღოლი უნდა იყოს მუდმივად მობილიზებული, რომ არ დაარღვიოს მოძრაობის წესები. ეს იდეალურ შემთხვევაში. თუ არ დგას საპატრულო მანქანის ეკიპაჟი,
ამ შემთხვევაში ჩვენ სადაც გვაქვს განთავსებული ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ვიდეო კამერა, აუცილებლად მიმდებარე არეალში განთავსებულია შესაბამისი აბრა, რომელიც მიუთითებს, რომ ამ არეალში განთავსებულია შესაბამისი საპოლიციო ვიდეო კამერა. შესაბამისად, ეს აბრები მოქმედებს როგორც პრევენციული დატვირთვით, ასევე საინფორმაციო თვალსაზრისით ყველა მოქალაქეს ჩვენ ვაწვდით ინფორმაციას, თუ რომელ ლოკაციაზეა განთავსებული კონკრეტული თვითონ პოლიციის მანქანები აღჭურვილია ამ ტექნოლოგიით, ავტომატური ამოცნობით, თუ ისევ პოლიციელის კეთილნებაზეა დამოკიდებული. კეთილნებას იმიტომ ვიძახი, რომ ადმინისტრირებაში ხშირად გვაქვს ხარვეზე, აი ჩემ თვალწინაც ბევრჯერ მომხდარა, რომ ან მოქალაქისთვის, ფეხმავლისთვის ადგილი არ დაუთმია მანქანას და ესეთ მცირე დარღვევებზე პატრული ისე შთაბეჭდილება მაქვს, რომ თვალის დახუჭვის პოლიტიკით ხელმძღვანელობს, იგივე მცირე პატარა დარღვევებზე. ეს რა თქმა უნდა პრობლემაა. იცით, პირველ რიგში მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ის მასშტაბური რეფორმა, რომელიც ხორციელდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, როგორც ტექნოლოგიური სიახლეების დანერგვის თვალსაზრისით და ასევე საკანონმდებლო ნოვაციების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ რეფორმაში ჩართულობა თითოეული მოქალაქის არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. ვინაიდან თითოეული მოქალაქე კარგად უნდა აცნობიერებდეს, რომ ნებისმიერი არასწორი მანევრი ან ნებისმიერ მონაკვეთზე დაუშვათ ქვეითის მიერ გადასვლა შეიძლება საფრთხეს უქმნიდეს ზოგადად საგზაო მოძრაობას და შესაბამისად ჩართულობა მოქალაქეების მხრიდან უნდა იყოს მაქსიმალური. რაც შეეხება საპატრულო პოლიციის ეკიპაჟების აღჭურვას, რა თქმა უნდა, ვიდეო სამეთვალყურეო სისტემით აღჭურვილია ეს ეკიპაჟები, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ჭკვიანი ვიდეო ანალიტიკური პროგრამა ოპერირებს იმ ვიდეო კამერებში, რომელიც ახლახანს განთავსდა. რა მასშტაბს მოიცავს განახლებული ტექნიკა ამ კამერების მაკონტროლებლების დედაქალაქის რა ნაწილზე არის 100 კამერა რამდენად ყოფნის და ეს მხოლოდ ცენტრალურ უბნებზე არის, თქვა თან აქტიურად დატვირთულ ქუჩებზე არის განსაზღვრული თუ გეგმავთ რომ მთელი ქალაქის მასშტაბით დაამონტაჟოთ? ზოგადად რა პრინციპით გადანაწილდა, რა პრინციპით შეირჩა გეოგრაფია ამ ადგილებში? იცით, პრინციპი ამ შემთხვევაში იყო ძალიან მარტივი, შესწავლილი იქნა ყველა ქუჩა, ყველა საერთაშორისო მაგისტრალი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტთან ერთად, შესწავლილი იქნა ამ შესწავლაში ჩართული იყო თითოეული მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი, ვინაიდან პროექტი მოიცავს არა მხოლოდ ქალაქ თბილისს, არამედ ყველა მუნიციპალიტეტს და შესაბამისად ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ყველა მუნიციპალიტეტი მონაწილეობს ამ პროექტში და საქართველოს მასშტაბით სულ განთავსდება 3000 ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ვიდეო კამერა. რაც შეეხება ქალაქ თბილისში, რა თქმა უნდა, გადაიფარება ყველა ლოკაცია, სადაც არის ინტენსიური მოძრაობა ჭკვიანი ვიდეო სამეთვალყურეო სისტემით და ეტაპობრივ ვიდეო კამერები, რა თქმა უნდა, დაემატება ქალაქ თბილისს. ამ ეტაპზე თბილისის მასშტაბით, როგორც აღნიშნეთ, უკვე დამონტაჟებულია და ოპერირებს 100 ჭკვიანი ვიდეო კამერა და ყოველ წამს ემატება რაოდენობრივად ვიდეო კამერები ქალაქ თბილისში. განცხადებაში ნათქვამი იყო კიდევ ლიბერალურ მიდგომაზე, ეგრეთ წოდებულ ლიბერალურ მიდგომაზე. რას გულისხმობს ეს და ზოგადად რატომ გადავწყვიტეთ, რომ დაგვენერგა ეს პრინციპი? იმიტომ რომ ლოგიკურად რო შევხედოთ, ამ პრინციპის მიმართ იყო პრეტენზიები სოციალურ ქსელებში და სხვა შორის გონიერი ეჭვები ამასთან დაკავშირებით. ახლა ჩვენ მაინც ბიზნეს ფორმატის გადაცემა ვართ და ვიცით მნიშვნელობა რა არის ფული დროში, ვიცით რომ ხვალ 1 ლარი უფრო ძვირია სინამდვილეში ვიდრე დღეს, ანუ ადამიანს თუ აქვს საშუალება დღეს გადაიხადოს, მისთვის უფრო ხელსაყრელია დღეს გადაიხადოს. თუ არ აქვს საშუალება, მაშინ ამ პრინციპის თანახმად გამოდის, რომ ადამიანებს, რომელთაც არ აქვს საშუალება, იმათ უფრო მეც ვახდევინებ და უფრო მდიდრებს, უფრო ვისაც ხელეწიფება ამის გადახდა, დისკაუნტს უკეთებთ, რომ დღესვე გადაიხადონ. რატო ითვლება, რატო დადგა ამ პრინციპის დანერგვის აუცილებლობა? ძალიან მოკლედ საინფორმაციო ნაწილში რომ მოვაქციოთ ეს, როგორც ვიცი, იცვლება ადმინისტრების ნაწილი, ანუ ჩაბარებულად იცვლება ჯარიმა მას შემდეგ რაც ის განთავსდება ბგორზე. აი ეს განგვიმარტეთ სამართლებრივ. პირველ ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ შევისწავლეთ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა და ამ პრაქტიკის განზოგადების საფუძველზე შემუშავებული იქნა საკანონმდებლო ცვლილებები, რომელსაც მხარი დაუჭირა საქართველოს პარლამენტმა
დეპუტატმა. მე ვიტყოდი, რომ ეს პრინციპი აგებული არის ერთ მარტივ მიდგომაზე. ჩვენ გვინდოდა, რომ მოქალაქეები მაქსიმალურად მობილიზებულები ყოფილიყვნენ ადმინისტრაციული სამართალდარღვევების დაფიქსირებისას და შემდგომ უკვე ჯარიმების გადახდისას. ამიტომ სწორედ ეს ბონუს სისტემა, სწორედ აქედან გამომდინარე დავნერგეთ, თუმცა ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს არის აპრობირებული საერთაშორისო პრაქტიკა. შესაბამისად, ადამიანი, რომელიც მიიღებს SMS შეტყობინებას და მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა მძღოლს კონდეს ვალიდური მობილურის ნომერი შეყვანილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს პირად პროფილზე. რათა ჩვენ SMS შეტყობინება ოპერატიულად გადაუგზავნოთ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის შემთხვევაში, ასე რომ SMS შეტყობინების მიღებისთანავე თუ კი მძღოლი მოქალაქე კარგად აცნობიერებს, რომ მან დაარღვია საგზაო მოძრაობის წესები, რის გამოც ის დაჯარიმდა, ამ შემთხვევაში 10 დღის ვადაში თუ კი გადაიხდის ამ ჯარიმას, მასზე მოქმედებს ეგრეთ წოდებული საშეღავათო პრინციპი, ანუ 20%-ით ნაკლები თანხის გადახდა უწევს. მაგრამ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, არავითარ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრო არ არის ორიენტირებული მაქსიმალურად მეტი საჯარიმო ქვითარი დაიწეროს ან მაქსიმალურად მეტი ჯარიმის შედეგად მაქსიმალურად მეტი თანხა იქნეს ამოღებული მოქალაქეებისგან. არავითარ შემთხვევაში ჩვენი მთავარი მიზანი არის საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება და მაქსიმალურად მოწესრიგება საგზაო მოძრაობის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს ეტაპობრივი რეფორმები, რომელიც არ დაწყებულა გუშინ ან ერთი თვის წინ ან ორი თვის წინ, ემსახურება მთავარს, ეს არის გრძელი კამპანია უსაფრთხო მგზავრობისათვის. ამ ყველაფრის დასრულების შემდეგ, რაც ახლა ვიცით, რომ გაქვთ გეგმაში, დაახლოებით თუ გაქვთ გამოთვლილი, ან თუ გაქვთ უკვე სტატისტიკა შედეგების, რამდენად გაუმჯობესდა სტატისტიკა ავარიების საგზაო უსაფრთხოების ნაწილში და როგორ ფიქრობთ, აი წლის ბოლოს რა შედეგი შეიძლება რომ დავდოთ? იცით, სტატისტიკასთან დაკავშირებით კონკრეტული ციფრები მე სამწუხაროდ არ შემიძლია მოგახსენოთ ამ ეტაპზე. აჭარბებს სიკვდილიანობა წელსაც რა. და ჩვენ წლის ბოლოს შევაჯამებთ აუცილებლად მიმდინარე წლის სტატისტიკას და ყველა მოქალაქეს შესაძლებლობა ექნება გაეცნოს, მაგრამ მე მინდა დარწმუნებით გითხრათ, რომ ყველა ის რეფორმა, რომელსაც ახორციელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეფუძნება საერთაშორისო გამოცდილებას, ეფუძნება ექსპერტების ძალიან კონკრეტულ შეფასებებს და ჩვენ ვართ ძალიან დარწმუნებულები, რომ ეს რეფორმა იქნება ძალიან შედეგობრივი და დადებითი ტენდენციებს ჩვენ უკვე ხედავთ ყოველდღიურობაში, ვინაიდან მძღოლების მხრიდან არის უკვე შედარებითი მობილიზება, შედარებითი, ასე ვთქვათ, თავის არიდება დარღვევებისგან. რამდენად იმოქმედა? ქულების სისტემამაც იმოქმედა და მინდა გითხრათ, რომ საგზაო უსაფრთხოების გამტკიცების ფარგლებში გატარდა სხვადასხვა მიმართულებით რეფორმები. ეს გნებავთ მართვის მოწმობებზე ქულების დარიცხვის სისტემა, გნებავთ უკონტაქტო საპატრულო ეკიპაჟების სისტემა, გნებავთ ვიდეო ჯარიმების ადმინისტრირების ახალი სისტემა, გნებავთ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ვიდეო კამერების სისტემა. ხა შეჯამებისთვის ამ პერიოდში და იანვრიდან პრინციპში რა სიახლეები იქნება. ხვალიდან უკვე იმოქმედებს განახლებული საჯარიმო სისტემა და ასევე მომრავლებული არის და გაზრდილი არის მაკონტროლებელი კამერების რაოდენობა და კიდევ მომავალში გაიზრდება. ქულების სისტემა უკვე მოქმედებს, რამდენიმე თვე არის. იანვრიდან მართვის მოწმობის აღებასთან დაკავშირებით ახალი წესი ამოქმედება, დედაქალაქის ქალაქის ქუჩებში მოხდება გამოცდების ჩაბარება. კიდევ რამე ხომ არ გამომრჩა, ასეც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ კამპანიის ფარგლებში. და ასევე დაენერგა უკონტაქტო პატრულირების სისტემა. უკონტაქტო პატრულირება, რომელიც ასევე მოქმედებს და ის წინასწარი პერიოდი, რომელიც ჯარიმის გადახდის აუცილებლობასთან დაკავშირებით ამ რეგულაციების გავლენის ანალიზი იყო, ანუ ვიცით სიტყვაზე რამდენად შეამცირებს იმ ცუდ სტატისტიკას, რაც გვაქვს თუნდაც იგივე გზაზე მომხდარი შემთხვევების მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენთან გზაზე თან ეს სტატისტიკა ზრდადია წლების განმავლობაში, უკვე 600-ზე მეტი ადამიანი იღუპება გზებზე საქართველოში, ნუ ომში 2008-ში დაგვეღუპა 408 და ნუ უფრო მეტი გვეღუპება. ძალიან სამწუხარო სტატისტიკა, მაგრამ მე ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო 24 საათიან რეჟიმში მუშაობს საგზაო უსაფრთხოების გამტკიცების თვალსაზრისით და ჩვენ ვართ დარწმუნებულები, რომ ის რეფორმები, რომელიც ხორციელდება სამინისტროს ფარგლებში, აუცილებლად მოგცევს დადებით შედეგს და გვექნება ძალიან კარგი დადებითი ტენდენციები.
რომ არ ვიყოთ დარწმუნებულები ამ რეფორმების მნიშვნელობაში და საჭიროებაში, ნამდვილად არ განვახორციელებდით და როგორც აღნიშნე, თითეული მოქალაქის ჩართულობა ამ რეფორმის პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. რათა იყოს მაქსიმალური მიმღებლობა და მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ მოქალაქეებს, რომლებსაც სურთ, რომ დეტალურად გაეცნონ ამ პრინციპს ვიდეო ჯარიმებთან დაკავშირებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს Facebook გვერდზე, გნებავთ ოფიციალურ ვებ გვერდზე, Police-ზე არის განთავსებული აღწერილობა ამ პროცედურების და შესაბამისად ჩვენ ასევე საპატრულო ეკიპაჟების მიერ გავავრცელეთ ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ფლაიერები, რათა ყველა მოქალაქემდე მიგვეტანა ეს ინფორმაცია, ამ სიახლის თაობაზე ინფორმაცია და ვისაც არ აქვს ჯერ კიდევ ამ ტიპის დეტალური ინფორმაცია, შეუძლიათ ნებისმიერ დროს გაეცნონ როგორც სამინისტროს ნაწილობრივი ინფორმაცია ეს აქტუალური შეკითხვით დავამთავროთ. კი ან არა პასუხია დავალდებულდებიან თუ არა პატრულის ოფიცრები, რომ მუდმივად ჩართული კონდეთ თავიანთი სამხარის კამერა. იცით ამ შეკითხვაზე მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი მუშაობს ინტენსიურად და რა თქმა უნდა რეფორმის ფარგლებში ჩვენ ვთვლით, რომ ყველა ის ტექნოლოგიური სიახლეები, რაც დანერგილი არის სისტემაში, აუცილებლად იქნება მაქსიმალურად ეფექტურად გამოყენებული. თუმცა არ იქნება რაიმე სახის ჯარიმა თუ არ იქნება გამოყენებული სიტყვაზე ჩამქრალი აქის კამერა და იცით ამ შემთხვევაში მე საპატრულო პოლიციის დეპარტამენტს არ წარმოვადგენ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს როგორც საგზაო მოძრაობის და საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების მხრივ, ასევე კრიმინალთა ბრძოლის თვალსაზრისით და შემიძლია გითხრათ, რომ ამ მხრივ ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა და მაქსიმალური შედეგები გვინდა რომ იყოს მიღწეული ძალიან უმოკლეს ვადებში. მე წარმატებას გისურვებთ იმ პროგრამის განვითარებაში, რომელიც გულისხმობს საგზაო უსაფრთხოებას, მშვიდობიან მგზავრობას უსურვებ ყველაზე, რა თქმა უნდა, იმ ადმინისტრაციული წესების დაცვას, რომელიც მათივე უსაფრთხოებისათვის და მათ გვერდით მოძრავი ადამიანების უსაფრთხოებისთვის არის მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ ტრანსპორტით, ეს განსაკუთრებით ხაზგასასმელია. მადლობა სტუმრობისათვის კიდევ ერთხელ. მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ნოემბერს საქართველოს სოფლიო დაზოგვის დღეს აღნიშნავს. აქტიურ კამპანიაში უკვე მე-6 ჩართული საქართველოს ამ დღეს ფაქტობრივად კვირეულს უძღვნის. საფინალო კამპანია ამ კვირეულის ფარგლებში ყვარელში დაზოგვის დღისადმი მიძღვნილი სპეციალური აქტივობით დასრულდება. ყვარელში დაჯილდოვდებიან სოციალურ მედიაში ჩატარებული კონკურსის გამარჯვებულები. 9-დან 13 წლამდე ასაკის 24 გამარჯვებული ბავშვი. სოფლიო დაზოგვის დღეში კომერციული ბანკებიც მონაწილეობენ.
მუშაობენ, რომელთაგან სხვადასხვა სახის აქტივობებს უნდა ველოდეთ მთელი კვირის განმავლობაში ალბათ. და არა მხოლოდ ამ კვირის განმავლობაში, საერთოდ სოფლიო დაზოგვის დღეს დიდი ისტორია აქვს. საქართველოში როგორც შეთამაღნიშნა მას უკვე მე-6-ად აღნიშნავთ და ამ დღისთვის ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა საგანგებო ვიდეო მიმართვა გაავრცელა. მოდით კობა გვენეტაძის ამ კომენტარს მოусმინოთ. სოფლიო დაზოგვის დღე, რომელიც 1925 წლიდან არაერთ ქვეყანაში აღნიშნება, მიზნად ისახავს საზოგადოებაში ამაღლოს ცოდნა დაზოგვის სარგებლიანობის შესახებ და მოახდინოს დაზოგვის წახალისება. აუცილებელია, რომ დაზოგვის კულტურისადმი და გონივრული ხარჯვისადმი ინტერესი ადრეული ასაკიდანვე გავუღვივოთ მომავალ თაობას, რაც თავის მხრივ მათი ფინანსური კეთილდღეობისაკენ გადადგმული უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია. ამ დღის აღსანიშნავი ღონისძიებები 31 ოქტომბერს დაიწყება და 4 ნოემბერს დასრულდება და ის მოიცავს მრავალ საგანმანათლებლო აქტივობას. საქართველოში ღონისძიების ორგანიზატორები ეროვნული ბანკი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდი, საერთაშორისო თანამშრომლობისათვის და 7 ქართული კომერციული ბანკია. დღეს 31 ოქტომბერია და სწორედ საქმიანი დილიდან ვიწყებთ. ლაშა გზირიშვილ, საქართველოს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსს და სალომე მოისტრაფიშვილს, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივ წარმომადგენელს ვასპინძლობთ. მადლობა მობრძანებისთვის. ამ კვირაულს ვიწყებთ დილას საქმიანად და საქმიანი დილის სტუდიაში. მიხარია რომ აქ ხართ, იმიტომ რომ ეს თემა, აი სალომეს კი ემახსოვრება, შაშანაც ძალიან აქტუალური იყო და წინა წლებშიც ჩვენთვისაც. რამე პროგრესი ვნახეთ ამ პერიოდის განმავლობაში, მე-6-ად აღნიშნავთ დღეს სად ვართ და სად გავჩერდით. მოდით ამით დავიწყოთ. ისმენთ ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც აღინიშნა, ჩვენ უკვე მე-6-ად აღნიშნავთ ამ ღონისძიებას, უერთდებით ამ ღონისძიებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წლიდან წლამდე დაინტერესება მატულობს, ანუ ჩვენ რასაც ვაკვირდებით, უფრო მეტი ბავშვი არის ჩართული, მეტი ბანკები არიან ჩართული და მრავალფეროვანია ის ღონისძიებები, რომლებსაც ბანკები ახორციელებენ ამ კვირეულის განმავლობაში. ერთი საინტერესო არის კიდევ ის, რომ ჩვენ ადრეც გვისაუბრე ამას და აღვნიშნავს, რომ ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის ფარგლებში დაზოგვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის, რომლის ახალისებასაც ჩვენ ვცდილობთ და ამ მიმართულებით ვმუშაობთ და მათ შორის ფინანსური განათლება გულისხმობს არა მხოლოდ ინფორმაციის გადაცემას, არამედ გარკვეული ჩვევების ჩამოყალიბებას. შესაბამისად, დაზოგვის დღის აღნიშვნაც, ასე ვთქვათ, ტრადიციულია, ის ყოველწლიურად აღინიშნება და პლუს ის ღონისძიებები, რომელიც ამ კვირეულის ფარგლებში ტარდება, არის მიმართული იქითკენ, რომ ბავშვებმა, ახალგაზრდებმა და ზოგადად მოსახლეობამ გამომუშავოს დაზოგვის ჩვევა. მაგალითად, შარშან ბანკებს ჰქონდათ ესეთი აქცია, გამარჯვებულ ბავშვებს სხვადასხვა ღონისძიებებში გაუხსნეს ანაბრები, წელსაც იგეგმება იგივე, მაგალითად ყვარელში, როცა ჩვენ ჩავატარებთ დაზოგვასთან დაკავშირებულ თამაშს, გამარჯვებულ ბავშვებს ბანკები გაუხსნიან ანაბრებს. ეს არის იმისთვის კეთდება, რომ ბავშვი მიეჩვიოს ახალგაზრდობიდანვე, ადრეული ასაკიდანვე დაზოგვას. ეს იყოს მუდმივი პროცესი და არა ერთჯერად. და სტერეოტიპი მინდა რომ დავამსხვრიოთ, რომელიც ჯერ კიდევ კარგად არის გამზარი, რომ მცირე შემოსავლიანობის არ მაგდა რა დავზოგო. ხო, აი დაახლოებით ეგეთი ტონით და ამ შინაარსით, მცირე შემოსავლიანობის შემთხვევაში შესაძლებელია დაზოგვა. და დაზოგვა არ გულისხმობს მხოლოდ ჭარბი თანხის გადანახვას იმისათვის, რომ მე როცა დაგჭირდება. რა თქმა უნდა, ჩვენ იგივე ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის ფარგლებში დაზოგვასთან დაკავშირებით სხვადასხვა საგანმანათლებლო მასალას შევიმუშავებთ და მე მინდა მოვიყვანო ორი მაგალითი, ასე ვთქვათ, გამონათქვამი, ერთი უორენ ბაფეტს ეკუთვნის, რომელიც ამბობს, რომ უნდა დაზოგო არა იმდენი, რამდენის დაგრჩება დახარჯვის შემდეგ, არამედ უნდა დახარჯო იმდენი, რაც დაგრჩება დაზოგვის შემდეგ. ანუ ამით ხაზი ესმება იმას, რომ დაზოგვა ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს კიდევ ერთხელ გამომეორებ, რომ ეს უნდა იყოს ცხოვრებისეული ჩვევა. ბუნებრივია, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ძალიან დიდი თანხები შეიძლება, რა თქმა უნდა, მცირედით შეიძლება დიდი თანხას დაგროვდეს. მესმის, რომ გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობის შემოსავალი შედარებით დაბალია, თუმცა დაბალი შემოსავლის პირობებშიც კი, თუნდაც მცირედი ის დაგროვებითაც შესაძლებელია დიდი თანხის აკუმულირება. და კიდევ ერთი მომენტი, აბრაამ ლინკონს აქვს ეს ნათქვამი, რომ ფინანსური კეთილდღეობა ზოგადად იწყება, უბრალოდ არის შრომის შედეგი და ის იწყება დაზოგვით. ანუ დაზოგვა მათ შორის გულისხმობს შრომასაც, იმისთვის რომ თანხა დავზოგოთ, ბავშვები მათ შორის უნდა მიეჩვიონ შრომას, გარკვეული შრომის გაწევას, იმისთვის რომ კონდეთ საკუთარი შემოსავალი და ის დააგროვონ კონკრეტული მიზნებისათვის. ნუ ამ სტერეოტიპის დასანგრევად, რომ დაბალ შემოსავლიან ქვეყნები, ანუ
დაზოგვარო ჩვევაა და არა იმდენად შემოსავალზე მიბმული ჩვენზე ცუდი ქვეყნები როგორც ზამბია ეკონომიკური თვალსაზრისით გულისხმობ ეთიოპია მონღოლეთი ანუ per capita მშპ-ს ჩვენზე დაბალი მშპ-ს მქონე ქვეყნები იქ უფრო მეტ ზოგავენ ვიდრე საქართველოში სადაც მთლიანში და პროდუქტის დაახლოებით 20-25% შორის ვართ წელს არ მახსოვს სუსტი მონაცემი ამიტომ იმედია არ ვწდები თუმცა 2010 წელს 11%-ზე ვიყავით და კარგი პროგრესია ამაში თქვენი კამპანიის დამსახურებაც არის რატომ უნდა დავზოგოთ რატოა კარგი ეს ეკონომიკისთვის გავიგეთ რომ ეს ჩვევა უნდა გაუჩინოთ ბავშვებს პირადი ფინანსებისთვის ეს გასაგებია რომ რაღაც მომგებიანია მომავალში კარგად გამოვიყენებთ ამ ფულს მაგრამ ზოგადად ეკონომიკისთვის რატო არის კარგი დაზოგვა რატო სახელმწიფო რატო მოუწოდებს ხალხს რომ დაზოგოს ფული რაში აწყობს ეს სახელმწიფოს რამდენიმე მიზეზი არის მთავარი მაგალითად ბავშვებზე როცა კეთდება აქცენტი და ნებისმიერ თქვათ ადამიანზე ნებისმიერ მოქალაქეზე ბუნებრივია გვესმის რომ ეკონომიკური პროცესები ცვალებადია ხშირად ხდება შოკები დიდი თუ მცირე დანაზოგი პირველ რიგში ყველაზე ხელშესახებიან რაც არის მომხმარებლისთვის არის ის რომ გარკვეული დაზოგილი თანხა ეს არის ეგრეთ წოდებული ბუფერი ფინანსური სიძნელეების დროს გაუთვალისწინებელი ფინანსური სიძნელეების დროს კი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია პერსონალურ დონეზე როდესაც აქვს ადამიანს საშუალება რომ გარკვეულ ფინანსურ სიძნელეს გაუმკლავდეს და ზოგადადაც ჯამში თანხების მობილიზება და ადგილობრივი თანხების მობილიზება საკმაოდ მნიშვნელოვანია ზოგადად ფინანსური სტაბილურობისთვისაც. ანუ თან ჩვენ ქვეყანაში ბევრი იმპორტირებული პროდუქცია, ანუ სამხმარებლო ხარჯი 70%-მდე მოდის თუ არ ვცდები იმპორტირებულ პროდუქციაზე, ხო? რაც ანუ ეს თანხა გადის ეკონომიკიდან, რასაც ხარჯავთ და რასაც ზოგავთ რჩება ეკონომიკაში, იმიტომ რომ დევს ბანკებში და ახალ ინვესტიციებს ხმარდება. ხო, შესაძლოა იმპორტ-უშუალო კავშირი არ ქონდეს, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თავარი მიზანი დანაზოგების აკუმულირების არის ერთი, რომ თქვა რესურსი გაჩნდეს თუნდაც ფინანსურ სისტემაში, რომელიც შემდეგ შესაძლებელია ეკონომიკის დაფინანსებისთვის გამოვიყენოთ და პერსონალურ დონეზე, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოკლევადიან ფინანსურ სიბრძნელებთან მარტივად გამკლავება. წელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ფინანსური განათლების წლად გამოცხადა და არწმუნებულა, რომ დაზოგვის თემა იქნება ასევე ერთ-ერთი აქტიური. სალმე თქვენი სტუმრობისას ბევრჯერ გვისაუბრია ამ ნაწილში და წეღანც ასეთი ფორმულები დავსვიკითხო, რა შეიცვალა. თქვენთვის სამუშაოს ნაწილში რა შეიცვალა, იმიტომ რომ ფინანსური განათლების ნაწილში ასევე სკოლებში იგეგმება, რომ იყოს გარკვეულწილად აქტიურობა, მიეცეთ განათლება ბავშვებს და ასე შემდეგ. თქვენ როცა გეგმავთ კამპანიას, თუნდაც დაზოგვის მიმართულებით, ირჩევთ ბავშვებს, ახალგაზრდებს. აი ამ პროცესის პარალელურად რამდენად გაიზარდა, მოასწრო ამ 6 წელში მთავრობა და რამდენად არის ინფორმირებული საშუალო ასაკის რეალურად ის ადამიანები, ვინცაც შეუძლია რომ დაზოგონ თანხები. უფრო კარგი და პროდუქტიულია ამ თემებზე ბავშვებთან ლაპარაკი. მათთვის უფრო ადვილად ასაქმნელია ძალიან ბევრი რამ. ჩვენ და გასაკვირად ან რა ჩვენ და სასიამოვნოდ. იმიტომ რომ ძალიან გათვითცნობიერებული არიან თანამედროვე ტექნოლოგიებში, ან თანამედროვე ფინანსურ პროდუქტებში უფრო ადვილად ითვისებენ და მათთან ურთიერთობა ამ თემებზე არის უფრო, ასე ვთქვათ, ბუნებრივი პროცესი, რაც ძალიან კარგია. ჩვენ გვაქვს სკოლებში ამჟამად ზუსტად აი დაზოგვის დღეს და მთელ კამპანიას მიუძღვენით ოქტომბერში დავიწყეთ, დეკემბრის ბოლომდე გაგრძელდება ეს პროექტი, არის დაზოგვის თამაში, სამაგიდე თამაშია, რომელსაც 1300 ბავშვთან განვახორციელებთ მთელი საქართველოს მასშტაბით, 52 სკოლა, საჯარო სკოლა იქნება ჩართული და კომპანია Kings-თან ერთად ვაკეთებთ ამ პროექტს, სადაც ბავშვებს შეეძლებათ რომ ითამაშონ ეს სამაგიდე თამაში და იქ არის რეალური ცხოვრებისეული სიტუაცია სადაც უნდა მიიღო ფინანსური გადაწყვეტილება და არა მხოლოდ ფინანსური, საყოფა ცხოვრება, ის ზუსტად დავზოგო თუ რაღაც კომპიუტერი ვიყიდო, იქ ბებია საწავიყო, ან რითი გავისტუმრო, თქვათ, ჯანმრთელობის ხარჯები ამ ბების. გებული მათ თანამედროვეობაზე. კი, ადაპტირებულია საქართველოს რეალობაზე, სახელებით და ადგილმდებარეობით დამთავრებული და აი ამ თამაშს რამოდენიმე თამაშს დავესწარით ჩვენ თვითონაც როგორც მიდის და ეს ბავშვები ისეთი ინტენსივობით არიან ჩართულები და ისე მოწონდა, ისე აინტერესებს
ვფიქრობთ, რომ ეს ესე ვთქვათ, ჩვენთვის ძალიან კარგი და სასარგებლო სიგნალია, რომ უფრო თემები გახდა უფრო ვთქვათ, ცნობილი ბავშვებისთვის, არა მხოლოდ ბავშვებისთვის, მოდით დასულ მოსახლეობას რო გავამახვილოთ ყურადღება, აი ზუსტად ის ფაქტი, რომ განათლების, ფინანსური განათლების წლად გამოცხადა შემდეგი წელი და ეს სტრატეგია, ეროვნული სტრატეგია, რაც მივიღეთ, ძალიან ბევრი აქტივობა, თემები წამოწია. უკვე ანუ დაზოგვაზე რო ვლაპარაკობთ, ადეკვატურად მოდის ძალიან დიდი ესე ვთქვათ, აგრესიული კომენტარი, როგორც შოთა თქვა, რომ არა მაქვს რა დაზოგო, მაგრამ იქნებ უფრო ჩაუღრმავდეთ თვითონ დაზოგვის განმარტებას. ეს კონკრეტულად არ ნიშნავს იმას, რომ მე ავიღო და ბანკში მქონდეს რაღაცა 10,000-იანი ან 100,000-იანი ანაბარი. ეს ნიშნავს, რომ აი მე ქუჩაშიც მქონია ეგეთ რომ მშობელი და ბავშვი რო საუბრობდნენ რომ ვაი მე შარშანდელი ზამთრის ქურთუკი გამოვიღე და იქ ორლარიანი დახვდა და ბავშვი ისე გაეხარდა რომ უცებ ორლარიანი აღმოჩინა და ანუ ეს პატარა რაღაცა ნიუანსები ყულაბის ქონა სახში ბავშვისთვის ან დიც რო კონდეს რაღაც ასე ვთქვათ კონკრეტული ადგილი რო სადღაც პატარა თანხების მობილიზება მოახვედროს რომ რაღაც ზამთარში ბევრი გადასახადი გვაქვს ამისთვის ვიყო მზად ეს არნიშნავს რომ ჩვენ ვართ მდიდრები და ამ თანხას ვდებთ ხო პირიქით ანუ თვითონ დაზოგვის დღის თარგმანიც ინგლისურად საიდან წამოვიდა ეს ინგლისურად არ იტალიაში დაფუძნდა და გერმანია მიიღო ამაში დიდი მონაწილეობა მაგრამ თვითონ სიტყვა ინგლისურად როგორ ჟღერს არის მომჭირნეობის დღე ანუ ესე დაარსდა 25 წელს. მომჭირნეობა არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვარ მდიდრები. პირიქით გულისხმობდა იმას, რომ ეს იყო პოსტ-ომის პერიოდი ევროპაში და უჭირდათ და დაიწყეს დაზოგვა. ანუ იმისთვის, რომ აი ამ რეაბილიტაცია შეძლებოდა ქვეყანას, ხო, განაზოგი იქცევა ინვესტიცია და თუ არ დაზოგვა ერთჯერადი ხარჯი იქნება და მარტო იმ წელს წაადგება ეკონომიკას და დაზოგილი იტრიალებს ინვესტიციას. ყველაფერი პროცესია და ანუ ეს როგორც ლაშამ აღნიშნა, როგორც ინდივიდს ახდენს გავლენას, ასევე ახდენს მთელ ეკონომიკაზე გავლენას, ნუ ეს რაღაცა დიდეთ რო დავინახოთ სურათი მთელი დიდი მასშტაბით. ასე რომ ეს არ არის რაღაცა ჩვენი იძულებითი კამპანია, რომ გინდა თუ არა ფულები სადღაც ჩავჯიბოთ. სანამ დაგემშვიდობებით, ამ კვირეულთან დაკავშირებით გითხავთ, კი ვახსენეთ ყვარელი, რომელიც 4 ნოემბრის საფინალო პრინციპში ღონისძიება იქნება და განსაკუთრებით 24 ბავშვისთვის, ვინც იქ მოხვდება და შესაბამისად გამარჯვებას ნახავთ, მაგრამ ამ კვირის განმავლობაში და ამ პერიოდის განმავლობაში რას ველოდებით? იგი პირველ რიგში დღევანდელი დღით ესე თქვა ხსნით, ქართული ბანკები ვიღეთ მონაწილეობას ჩვენს. მადლობთ რომ მოგვიწევთ. 7 ბანკი როგორც თქვენ ახსენეთ მონაწილეობს ამ ღონისძიებაში, 7 მსხვილი სამომხმარებლო ბანკი. ექნებათ აქტივობები ფილიალებში, ჩაატარებენ სხვა ასე თქვა საინფორმაციო შეხვედრებს როგორც თავის კლიენტებთან, ასევე კლიენტის ბავშვებთან. თამაშს თვითონაც შეეხება ყვარელში, უბრალოდ თამაშა ღონისძიებას. ჩვენ ესე ვთქვი რაღაც გვაქვს დაგეგმილი, რომ იქ იქნება ასე თქვა კიდე ერთი დიდი თამაში, რასაც განძის მაძიებლებს დავარქმევთ და იქ ბავშვებს ექნებათ ინტელექტუალური გამოცანები, თამაშები, შეჯიბრები და ფულის მუზეუმს დაათვალებენ, ასევე იდეას სახლ-მუზეუმს დაათვალებენ, რომელიც სხვათაშორის საბანკო სფეროში და დაზოგვის ძალიან ბევრი წერდა. დიახ, ილია ჭავჭავაძის მოგსაუბარი. ამასაც დაათვალიერებენ სახლ-მუზეუმს და ძალიან ისეთი სახალისო დღე გვაქვს დაგეგმილი და ასევე იქ გამარჯვებული 64-დან გუნდში, ვინც გაიმარჯვებს 6 ბავშვი, იმათ გაუხსნიან ანაბრებს ქართული ბანკები და პლუს დამატებით საჩუქრებით ელოდებათ თქო ყველა მონაწილეებს. პარალელურად მაინც ფილიალში შესვლისას იმედია რომ იგრძნობენ კლიენტები ამ კვირეულს და იქ დახვდებათ სხვადასხვა აქტივობები ბანკების მიერ. ჩვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, კინგსის მეშვეობითაც ასევე სკოლებშიც გვექნება აქტივობები და რომელიც გაგრძელდება და დეკემბრის ჩათვლით არის პროექტები. მომავალ წელს ბევრი სიახლე იქნება და არა მხოლოდ მომავალ წელს. მადლობა სტუმრობისათვის, დიდი მადლობა. რამე ხომ არ შეგვიძლია რომ დავამატოთ დღევანდელი დღესთვის კამპანიის პარკლებში. ერთ-ერთი ჩვენ შეგვიძლია ვთხოვოთ, მოუწოდოთ მშობლებს პირველ რიგში, რომ მათ განავითარონ ეს უნარჩვევა ბავშვებისთვის. კონდეთ პატარა ყულაბები თავიანთი შვილებისთვის და მიაჩვიონ ისინი თუნდაც მცირე თანხით დაზოგვას და რაც თავარია ბავშვებს აქვს ძალიან დიდი ინტერესი ამ საქმიანობისადმი და აი ამ დაზოგ თანხას შეუძლიათ დაარქვან კონკრეტული მიზნისთვის შეუძლიათ დაზოგვა. მაგაში დაგეთანხმებით პირადი გამოცდილებით. მეც ვეთქვი რეკომენდაციას, რომ თუ ვერ ზოგავთ, ანუ არ ყოფნით ნებისყოფა რომ დაზოგოთ, მომეცით მე ფული.
და მე დაგიზოგავ. ხო, მე შემიძლია გითხრათ, რომ მე ასე ყუაბაში შეგროვებული ფული ძალიან მიხარდა, როცა რაღაცას კონკრეტულ თანხამდეში მივიდოდი და რაღაცას ყიდულობდი და მეგონა რომ ეს ნამდვილად ჩემი ნაყიდი იყო. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ლაშა გზირიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი და სალმე მოისტრაფიშვილი, გერმანული შემნახული ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი გსტუმრობდნენ საქმიან დილაში. დღეიდან 4 ნოემბრის ჩათვლით აქტიური კამპანია იქნება დაზოგვასთან დაკავშირებით. მე გისურვებთ, რომ რაც შეიძლება მეტი შემოსავალი ქონდეს და მეტის დაზოგვა მოახერხოთ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მოახერხოთ დაზოგვა იმისათვის, რომ შემოსავლები გაიზარდოს. ჩვენ ახლა სარეკლამო პაუზა გვექნება. იქამდე სანამ ბიზნეს მედია საქართველოს გააგრძელებს ქალების ნარატივით დევაპირველზე მაუწყებლობას, 3 საათზე კი საქმის კურსი გეოლდებათ ბექაბაციკაძესთან ერთად. ჩვენ შევხვდებით ხვალ დილით 8-ზე. ისევ დევაპირველზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.